Салам, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოყავით ჩვენთვის დრო. ვიცი, რომ ძალიან შეზღუდული ხართ დროში. ეს ძალიან დიდი სურპრიზი იყო ახლა ჩვენი სტუდენტებისთვის. მე მაქსიმალურად ვეცადე მობილიზება სტუდენტების და რამდენიმე კითხვით მოგმართავთ, ბატონო გიორგი, ვინაიდან ვიცი, რომ ძალიან შეზღუდული ხართ დროში და ეს ძალიან დიდი საჩუქარია ჩვენთვის. პირველ რიგში მაინტერესებს, აი ამ პანდემიის დროს, როცა ეს ბავშვები ასეთი დაზაფხულები არიან, რა აქტივობები იყო გიორგი გაგნიძის ცხოვრებაში? ვიცი, რომ თქვენთან მაინც არ შეჩერებულა შემოქმედებითი პროცესი. ოდნავ ამაზე და შემდეგ სასწავლო პროცესზე მინდა გადავიდე. მადლობა ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ. გამარჯობა, გამარჯობა, მოგესალმებით ყველას სტუდენტებს, ვინც მეყურებთ. და ნამდვილად რთული პერიოდია, მაგრამ არც ისეთი უიმედო, მე ვფიქრობ. რომ რა თქმა უნდა, რომ ხელოვნება თავის კვალს ყოველთვის დატოვებს და ყოველთვის საჭიროა ხელოვნება ადამიანებისთვის, რომლებიც უიმედოები არიან. და ამიტომაც ხელოვნება თავის მოწოდება, რომ ხალხის გულები, რო ვთქვათ, დროს და შესძლოს მათ სიხარული მოყვანოს, რაც სიხარულის მოაქვს საერთოდ ამ საქმეში. ეხლა ჩემთან რაც შეეხება, ჩემ ვითარებას რაც შეეხება, მე მოგეხსენებათ, რომ თებერვლიდან შარშან ერთი წელია უკვე გავსული, როდესაც მე მეტროპოლიტენში ჩავფრინდი ნიუ-იორკში. ორ დღეში უკვე დაუკვდა და იქიდან ვთქვათ, მე ახალ გახსნილა მეტროპოლიტენის ოპერის თეატრი და ასე ვთქვათ, ნუ ერთი წელია მინიმუმ, რომ ესეთი ვითარება მთელ მსოფლიოში და ასევე ხელოვნებაშიც. მაგრამ მე მქონდა რაღაც აქტივობები იმხრივ, რომ დაუშვათ ის კონტრაქტები, რაც ჰქონდა უკვე დადებული, დაუშვათ იგივე დოიჩ ოპერა ბერლინთან, მოხდა ისე, რომ მაინც შესრულდა, ვთქვათ, როგორც საკონცერტოდ. მერე მქონდა ბარსელონა, ეხლა ჩამოვედი ბარსელონა, სამი კვირა გაიმართა თეატრის სპექტაკლები, თუმცა მოგეხსენებათ, აი მძიმე პერიოდის გამო ყველა შეშინოდა, რომ სპექტაკლები გავმართოთ თუ დაუშვათ ისევე საკონცერტო გავმართოთ, მაგრამ გამოიჩინა დიდი, ასე ვთქვათ, მოქალაქეური პასუხისმგებლობა ამ მთავრობამ, ასე ვთქვათ, კატალონიის მთავრობამ და საახალწლოდ მაინც, ასე ვთქვათ, ამ ქრისმასზე შეეცადნენ, რომ გაეშვათ ტრავიატა. გაეშვათ ტრავიატა. და ძალიან კარგად წავიდა ეს. მე მაინც ხუთი სპექტაკლი ვიმღერე, ფიზიკურად ხუთი სპექტაკლი გამოვიდა. საერთო სპექტაკლების რაოდენობა მეტი იყო და ეს არის დამოკიდებული, იცით რა, უკვე აქ ისეთი ვითარებაა, რომ თვითონ ხელმძღვანელობის, თვითონ რეგიონალური ხელმძღვანელობის კატალონიის უკვე წვიტავს ამ საკითხებს, რომ გაუშვა სპექტაკლები თუ არა. ყველა ინდივიდუალურად მოქმედებს შეთანხმებით, რა თქმა უნდა, მთავრობასთან და გათვალისწინებით აი ამ რეკომენდაციებთან, რაც არის, მაგრამ მოქმედებენ, იმიტომ რომ ნუ იქ დარბაშიც, რა თქმა უნდა, 1000 კაცი იყო, ნაცვლად 2300-ისა, როგორც იტევს ლისეოს თეატრი. და ასე ვთქვათ, გავიდა ეს სპექტაკლები და დიდი წარმატებით. ну რაც შეხება, მე დავბრუნდი აქ თბილისში, ვარ ახლა ამ თუჩი იმყოფებით შენს ოჯახში, ოჯახთან ერთად. იმის შემდეგ არ მქონია, ну აი სადღაც მე დავბრუნდი 4-5 იანვარს, მე მგონი 4 იანვარი იყო 5-ი, ასე დავბრუნდი და იმის შემდეგ რა თქმა უნდა, რომ სადღაც ერთი თვე გადის ისევ აქტივობების გარეშე. ну მე არაფერი არ მაქვს, ასე რომ ვთქვათ, დასაძრახი ამ წელთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბევრი ჩემი კოლეგა მთელი წელია მართლა სულ მუშევარზის და ნუ ასე ვთქვათ, ჩემთვის მაინც ბედნიერად თუ
თქვა, ესე თუ შეიძლება ითქვას ბედნიერი იყო ეს წელი იმ ხრივ, რომ წელს მე Covent Garden-ში დებიუტი მქონდა, როგორც ტრავიატაში ჟერმონი და ესე დაიწყო წელი 2020-ში იანვარში მქონდა დებიუტი შარშან ოდერთას ხო, ეგრე გამოვიდა ხო 2020-ში კლაუზლერში ვარ და მე ესე იგი ბერლინისში ჯოკონდა. ეხლა მე მინდა გადავიდე სტუდენტებზე და თუ რამე ესეთი კითხვები აქვთ დამისვან ზათალვარ, თუ რამე მე შემიძლია უპასუხო. Ну, რა თქმა უნდა, რთული კითხვები COVID-თან დაკავშირებით, როდის მორჩება ეს ამბავი და როდის იქნება ეს ყველას გვინდა, ყველა დიდი უმოთქმელად ველოდებით, რომ ჩამთავრდეს ყველანაირად ეს მძიმე პანდემიის პერიოდი და დაუბრუნდეთ ისე, ასე ვთქვათ, ნორმალურ ცხოვრების რიტმს, როგორიც არის კონცერტი, კონცერტები და სპექტაკლები, ასე ვთქვათ, გამოცდები, ცოცხლა და არა ონლაინ საშუალებით. ონლაინ საშუალებით, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა გარკვეული წილად და ერთადერთი საშუალება დაგვჭა, რომ ვიკონტაქტოთ, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან აუცილებელი საშუალებაა, მაგრამ მაინც ჩვენი ხელოვნება დაიმახსოვროთ, ჩვენი ხელოვნება და სასიმღერო ხელოვნება უშუალოდ არის მაინც ასე ვთქვათ პირდაპირ მიმართული ადამიანისკენ და ემოციისკენ და აი ზოგჯერ ხდება ხოლმე რომ ამ ემოციის გადმოცემა ონლაინ საშუალებით რა თქმა უნდა ურთულესია, იმიტომ რომ პირდაპირი კონტაქტი რო გაქვს სტუდენტთან, როდესაც გაამღერებ მას, როდესაც გიბღერებს ის ნაწარმოებს, რა თქმა უნდა ეს სხვა ხმაა და რა თქმა უნდა რომ ამას კონკურენტი არ ეყოლება, იმიტომ რომ ეს არის ის რაც როგორც რასაც ქვია მუშაობა. სხვანაირად ახლა რომც ჩვენ მოვინდომოთ და მე მოვინდომო რომ ონლაინში რაღაცა გაკვეთილი მივცე, ასე თუ ისე როგორც მოგიხერხდება, ეს იქნება უბრალოდ ასე ვთქვათ მინიშნებები, თორემ მე ვერაფერს ნიშნულოვანს მის ხმაში ვერ დავიჭერ, იმიტომ რომ მოიხსნებათ ცოცხალი შესრულება ხმის არის შეუცვლელი და ოპერა ამაშია საოპერო სიმღერა და მომზადება ზუსტად ეს არის, რომ აკუსტიკურად მღერით, ჩვენ აკუსტიკაზე გათვლით და არა მიკროფონებში და მის არეგულირებელ ასე ვთქვათ აპარატებში. ბატონო გიორგი, ერთი კითხვა მაქვს, სანამ ბავშვები დასვამენ კითხვებს, მე მკითხოთ რომ მოემზადოთ საინტერესო კითხვებისთვის. ბატონო გიორგი, ჩვენი პრობლემა რა არის? ეხლა მიდის რეორგანიზაცია, ჩვენ არა ჩვეულებრივად მოტივირებული რექტორი ყავს, რომელსაც მართლაც უნდა რომ რაღაც შეცვალოს ამ კონსერვატორიაში და ძალიან ბევრი რაღაცის დამსხვრევა მოუწევს ძალიან ბევრი სტერეოტიპის და ჩვენ გვაინტერესებს აი პრაქტიკაში როგორ გამოიყენონ ცოდნა, ეს არის ყველაზე მთავარი. აი რა ცოდნა უნდა შეიძინონ მათ კონსერვატორიაში და მაინტერესებს თქვენი პოზიცია, როგორ გამოიყენებენ სტუდენტები აი ამ ცოდნას პრაქტიკაში, რა ჭირდებათ, რა ცოდნა უნდა დააგროვონ, რომ აღმოჩნდნენ ვთქვათ იქ სადაც ხართ თქვენ, გარდა იმისა რომ ნიჭია საჭირო და ვთქვათ შრომა, კიდე რა უნარების დაგროვება ჭირდება? აი რჩევები რომ იცეთ სტუდენტებს, რა ცოდნით აღჭურვილებმა უნდა მიაშურონ სოფლიო სცენებს? აი თქვენი პოზიცია მე ახლა გავთიშავ და ბავშვებაც მოიფიქრონ კითხვები. მადლობა. მაგოთ. იცით რა, მე ასე ვთქვათ, დრო იცვლება, იცით? ახლა მე რომ ის რეცეპტები გითხრათ, როგორც იყო მე მაგათაც როცა მე დავიწყე კარიერა, ეს 2000 არა, უცხოეთში როცა დავიწყე 2001-2002 იყო. როდესაც მე პირველად მივაშურე უცხოეთს. და როდესაც საქართველოში 1995 წლიდან მე თეატრის სოლისტი ვიყავი, ზაქარი ფალიაშვილის ოპერის და ბალეტის სოლისტი და რა თქმა უნდა შემდეგ უამრავი რამე შეიცვალა. ამ თქვათ რომ
ადამიანისთვის ყველაზე მთავარი არის პრაქტიკაში მოიყვანოს მისი ცოდნა, იმის გარდა რომ ცოდნა შეძენილი ექნება. ყველაზე მთავარს და ყველაზე საჭიროს გავამახვილებ ახლა ყურადღებას, რა უნდა კონდეთ მათ მომზადება, როგორი უნდა იყოს მომზადება. რა თქმა უნდა, რომ მომზადება უნდა იყოს ძალიან ფრთხილი, ასე რომ თქვათ, იმ საკითხებში, რომ სოლფეჯიოს საკითხში ლაპარაკიც არ არის ამაზე, ხო, ნოტებიდან ფურცლიდან კითხვაც და სწრაფი შესწავლაც, ნუ ასე ვთქვათ, ნაწარმოებები ძალიან აუცილებელია. ენების ცოდნა თქვენს და მეს და ყველა ვისი თუ საკომუნიკაციო ენები აუცილებელია. მაგრამ გამოყოფ ამას, რომ პირველ რიგში რაც აუცილებელია, ეს არის თუ რა თქმა უნდა იტალიურის ცოდნა მაღალ დონეზე. რამე თუ იტალიურის ცოდნა, გერმანულის, იგივე თუ ჩავთვლით, რომ ახლა მე ფრანგულის, რა ვიცი, ფრანგულის რაც ჩემთვის ძალიან უცხო იყო და ძალიან დიდი პრობლემები მქონდა, სანამ არ ვიმუშავე ფრანგულზე, პრო ფრანგულის აქვს სხვადასხვა ვოკალური ადგილი, როდესაც ღერი ხარ. ა გამოითქმება, რა ვიცი, ერთი სამნაირად და ურთულესია. მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ საბაზო ენას. საბაზო ენა ოპერის არის იტალიური. მოდი ესე მოგეხსენება თქვენ ყველას. ну ქართულის ცოდნა, ახლა რა თქმა უნდა, გამართული ქართულის ცოდნაც ყოველას მოეთხოვება. ამაზე არ მაქვს ლაპარაკი. მე ვიძახი იტალიური. იტალიურში უნდა იყო აბსოლუტურად გამართული. ვფიქრობ, რომ ამის გაკეთება აქაც შეიძლება, კაი მომზადება და მერე უკვე ამის პრაქტიკაში გადატანა. და კიდე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ენის გარდა უნდა იყოს უნარები, ასეთი სწრაფი უნარები, სწრაფი შესწავლის უნარი. აი რაღაცა მოგცეს, ხო, მაგალითად არია, ოპერა. მე როგორ მუშაობ, ჩემ მაგალითზე გეტყვით, მე ესე მუშაობ მაგალითად. როდესაც რამე გარკვეული ნაწარმოები, რომელსაც ზომზა შეხება არ მქონია და მომცეს და უშვათ ნაწარმოები, ან ოპერა შესასწავლად, მე ჯერ ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარია ის, რომ პერსონაჟი, რომელიც სტუდენტმა უნდა შეასრულოს, პირველ რიგში მის გარშემო მუსიკას ჯერ თავი დავანებოთ, ჯერ ასე ვთქვათ, პირველ წყაროებს მივაშუროთ, დავშოთ ისტორიულ პირველ წყაროებს, ლიტერატურულ პირველ წყაროებს, საიდანაც მოდის, დავშოთ ეს ასე თუ ის ნაწარმოები. Ну, авигот конкретული ნაწარმოები, ოტელო მაგალითად. ოტელო არის ყველამიცი შექსპირის. შექსპირი სონეტების დაწერილია, ხო? და მეორე, ასე იგი, უკვე გადამუშავებულია ლიბრეტისტის მიერ. მაგრამ აი სანამ ლიბრეტისტი გადამუშავებდა ამას, მანამ პირველ წყარო ცუდი არ იქნება, რომ ერთხელ მაინც გადავიკითხოთ. პიესები თქვენ ალბათ გულისხმობთ, ხო? ილერი და უშოთ გონ კარლოსი, ანგოეთე, ფაუსტი. Ну, ყოველ შემთხვევაში ცოტა მაინც რომ ისტორიულად, აი ისტორიის შესახებ გავეცნოთ, რა მიცა мотиваცია კომპოზიტორს ეს და თუ ის ნაწარმოები შექმნა და პერსონაჟები. ესე იგი, მე მარტო ჩემს პერსონაჟის გარშემო კი არ განვიხილავ ამას. თლიანად ჯერ კითხულობ, აღვიქვავ ამ ნაწარმოებს და მე ძალიან კონკრეტულად ჩემ პერსონაჟის გარშემო. ესე იგი რა? ეცნობ უკვე მათ ისტორიას, მათ უნარჩვევებს, იმ დროინდელ უნარჩვევებს, რაც იმ დროს იყო, რა გახდა мотиваცია რომ კომპოზიტორმა ეს და თუ ის ნაწარმოები შექმნა. და ეს რაში გეხმარება? თითქოს ეს ძალიან ასე ვთქვათ მოსაწყენია ეს საუბარი, არ გეგონოთ, მაგრამ ფაქტურად მიგიყვანთ იმ წერტილამდე, რომ ზუსტად გამოიცნობთ გულისცემას კომპოზიტორის. და ზუსტად თუ გამოიცნობთ გულისცემას მის ნაწარმოებში, მას რა უნდა ჩაედო,
ესე იგი თქვენ უკვე 100%-იანი გარანტიას გაძლევთ, რომ ნაწარმოებს ისე იმღერებთ და ისე შეასრულებთ, რომ ამ ნაწარმოებში ერთი ბეწო ერთსაც არავის შეიტანს თქვენს გულწრფელობაში. და მოგეხსენებათ, ხელოვანისთვის გულწრფელობა, შემოქმედებითი გულწრფელობა არის ძალიან მთავარი, რომ დაგიჯეროს პუბლიკამ ელემენტარულად. და თუ შენ გიჯერებს პუბლიკა და გერდობა, რომ შენ რასაც ღერი ხარ, უკვე ჩათვალეთ, რომ 90% გაკეთებულია იმის, რაც საჭიროა. მე უკვე ამას ვიძახი ტექნიკური რო გადაწყვეტილი უკვე ტექნიკური პრობლემები, რომ აღმოფხრილი აქვს სტუდენტში, მე ვიძახი ვოკალურ ტექნიკური პრობლემები, თუ გამართულია მომღერალი, უკვე გადავდივართ ამ შემდეგ ეტაპზე. ეს არის ასე ვთქვათ მომზადება. მე რასაც ვაკეთებ ჩემს იტალიელ კონცერტმეისტერთან, მას ქვია ალესანდრო ამორეტი, და მე არ მივაყენებ არავის, არ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო არაფერი. ჩვენი კონცერტმეისტერები ძალიან ძლიერები არიან, ძალიან ძალიან მუსიკალურები არიან, მაგრამ რაც მთავარია, მოეთხოვებათ მათ კიდევ ერთი და უმთავრესი ენების ცოდნა. მე თუ ენა ვიცი კარგად, ხო? მე თუ ენა ვიცი კარგად და ზოგჯერ იძახიან, მე არ მაინტერესებს იქ რა წერია, შენ იმღერე კაცო ზუსტად ნოტები და ზუსტად სოლფეჯი არ არის ესე ქაბატონებო და ბატონებო. თუ ჩვენ კოუჩზე გვაქვს, ვოკალურ კოუჩზე ლაპარაკი და არ მარტო კონცერტმეისტერზე, ეს სხვა პროფესიაა კიდე. ზოგ კონცერტმეისტერს უცხოეთში შეთავსებული აქვს ვოკალის კოუჩი და პიანისტი, ასე ვთქვათ, ელემენტარულად აკომპანიმენტის გამკეთებელი. მაგრამ იცით რა, თქვენი ცოდნა ხო უნდა გაგიკონტროლოთ ვინმე, აი ელემენტარულად, აი თქვენი იტალიური ან პედაგოგმა ან კოუჩმა. ეს ასე ვთქვათ, პედაგოგის ვალდებულობაში არ შედის. პედაგოგის ვალდებულობაში შედის საერთო სახის და, ნუ რა თქმა უნდა, პედაგოგის ვალდებულობაში შედის ეს, მაგრამ ასე ვთქვათ, პირდაპირ მოვალეობაში ვინც გასწავლით, ესე ვთქვათ, ვისთანაც დიდ დროს ატარებთ ნოტების ათვისებაში, წარმნაწარმოების გაკეთებაში და მე რაჩვენებ პედაგოგს, ძირითადად მისი საკეთებელი. ასე ვთქვათ, მოდი დავყოთ ორად. არის ვოკალისტები, ვოკალური კოუჩი და არის იგივე პიანისტი და აკომპანიმენტი. აი ეს ორი რამე თუ შეცვისებული აქვს პიანისტს და აკომპანიმენტს, ასევე ვოკალური კოუჩიც თუ შეცვისებული აქვს, იმ შემთხვევაში თქვენ ახდებთ შედეგს. თუ ეს შეცვისებული არ აქვს ამ თუ იმ ეს კონცერტმეისტერებს, რომელთანაც უფრო მეტ დროს ვატარებთ ვიდრე სხვა პედაგოგთან, მაშინ ჩება ერთი კითხვა. მაშინ მოდით ესე გავაკეთოთ, მაშინ ავიყვანოთ ჩვენ ვოკალური კოუჩი ცალკე, რასაც მე ვაკეთებდი მაგალითად იგივეს, მაგრამ ჩემი ვოკალური კოუჩი და პიანისტიც ერთი იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მას ამის უნარი ჰქონდა. მაგრამ ყოველთვის მას უნდოდა, რომ ვოკალურ კოუჩად მეტად ემუშავა, ვიდრე ესე იგი პიანისტად, იმიტომ რომ ის იძახდა, რომ მე უფრო მინდა, რომ ამას რაც ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ თან დაუკრას, თან ნოტები გიკონტროლოს, თან ტექსტი გიკონტროლოს, ემოცია გიკონტროლოს. ეს დიდი ნიჭიერების ფაქტორია. ძალიან ნიჭიერმა ადამიანებმა შეიძლება აკეთონ ეს. რა თქმა უნდა, გამონაკლისებია ასეთ შემთხვევაში ის პიანისტები და თუ იპოვნით ამ ვოკალურ კოუჩს და პიანისტს, უნდა მოუთხრიდეთ, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი. ბატონო გიორგი, შეიძლება კითხვა დაგისვათ? ან გამარჯობა, მე გახლავართ ოფი ძიგური, სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა და მადლობას გიხდით დღევანდელი დღისთვის თქვენ და ქალბატონ კვანცაღუნჯილიას. ეხლა თქვენ საუბრობდით საერთაშორისო გამოცდილებაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რეალურად რომ ავიღოთ ჩვენი რეალობა საქართველოში, ჩვენთან ეს არის, არ ვიცი, ალბათ 0-ზე.
იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა კონსერვატორიის სტუდენტებს, რომ აი ესეთ მსგავსი ტიპის რაღაც მასტერკლასებში მივიღოთ მონაწილეობა. ხომ არ გიფიქრიათ ზოგადად, თქვენ ახლა აქტიური მომღერალი ბრძანდებით და სულ გასტროლებზე ხართ, თვალს გადევნებთ ხო, რომ აი იგივე ეს თქვენი გამოცდილება, თქვენი კოუჩი, თქვენი კონტაქტები რაც გაქვთ, რომ შეთავაზოთ და ვთქვათ უთხრათ, რომ არსებობენ ადამიანები საქართველოში, რომლებიც ძალიან ბევრს წვალობენ იმისთვის, რომ მივიდნენ იმ ადამიანებთან. თქვენ ეს გზა რაღაცნაირად გაიარეთ უკვე. და ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ეს დავნერგოთ ჩვენთან? ავის მანქანა მუშაობს ძალიან ხმამაღლა მეტყვია. კიდევ ერთხელ გავიმეორო? ავი, აი სამთავრობო პროცესი შეჭამ. კარგით. Ахто опять има. Подишути. А, бавшебо, амасобеში ვისარგებლებ. Ай, нахეთ, ზუსტად თქვენი პროფესიისთვის აქტუალური კითხვები. ოღონ მოკლედ დაწერეთ, აი თქვენ არ გაინტერესებთ როგორ მუშაობს ის რეჟისორებთან? რა ცოდნა დაგჭირდებათ, რომ საზღვარგარეთ შემდეგ აი ეს პრაქტიკაში გამოიყენოთ? კონკრეტულად რა გინდათ, რომ იცოდეთ? ძალიან გთხოვთ, ყველაფერი აი აქ დაწერეთ, ან პირადად კითხეთ უბრალოდ, ძალიან ბევრი ვართ შემოსული და შესაბამისად ერთი ძალიან მოკლე, ძალიან ძალიან მოკლედ ვიკითხავ, არა მართლა არ წავიღებ ბევრ დროს, უბრალოდ ვიკითხე ხა, ესე იგი კი, ანუ მე უბრალოდ ვიკითხე ესეთი რაღაც, რადგან თქვენ უკვე ძალიან დიდი გზა გაიარეთ და ძალიან ბევრი კონტაქტი და გამოცდილება გაქვთ. ხომ არ შეიძლება რომ დაინერგოს ჩვენთან საქართველოს კონსერვატორიის ბაზაზე ვთქვათ, თუნდაც ჯერ თქვენით, თქვენი კოლეგებით რომ დავიწყოთ, აი გამოცდილებას, აი თვეში ერთხელ შეხვედრაო თქვათ, ან წელიწადში ერთხელ თქვენ შეხვდებით ერთხელ, სხვა ძალიან ბევრი მომღერალი ყავს ხო წარმატებული. და საერთოდ ხომ არ შეიძლება რომ ზოგადად აი ამ უცხოელ ადამიანებსაც გავაგებინოთ, რომ არსებობთ აქ ადამიანები, რომლებიც ჩვენით ვაკეთებთ ამ ყველაფერს, სანამ იქამდე მივალთ. თქვათ შეიძლება რომ დრო დაიზოგოს სტუდენტის ამ ყველაფერში. მე მქონდა ლაპარაკი სხვათაშორის თქვენს რექტორთან და ამის მნიშვნელობა, ნუ რა ვიცი, მე ვთვლი რომ ერთი რაღაცა არის ახლა და მოდი ამას ცოდვა გამხელირის ჯობსო. ძალიან კაი რექტორი ხავ, ძალიან მონდომილია ყველაფერზე, ყველა სიახლეზე არის ძალიან მონდომილი და ძალიან სიამონობს მისი ეს დამოკიდებულება, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რომ მე მას შეხთავაზე, არა მარტო მე შეხთავაზე ჩემი, მაგალითად ჩემი კოუჩი ალესანდრო ამორეტი, რომელსაც მე თავს არავის არ ვახვევ თუ უნდათ, მაგრამ მე გეტყვით ახლა რას. ის მუშაობს დიდ თეატრში, ის საუბრობს ძალიან კარგად, მან დაამთავრა გნესინების სასწავლებელი როგორც პიანისტმა და კოუჩმა, მუშაობდა მუტისთან სხვადასხვა დროს, მუშაობდა ზუბინ მეტასთან, მუშაობს ძალიან ცნობილ დირიჟორებთან. იგივე დიტიაჩში ყოველ წლიურად იწვევენ მას სპექტაკლების დროს, მომზადების დროს და ის პასუხს აგებს ვოკალურ მომზადებაზე, ასე ვთქვათ. მოდი თავი დავანებოთ იმას, რომ პიანისტ ერთი საქმე შეიძლება კონდეს, რომ მრავალ მხრივ განვითარებული ენებში არ შეიძლება იყოს ყველა და ვერ იქნება, მაგრამ ნუ თუ რაღაცა ენა კარგად ესმის, ეს ძალიან კარგია პიანისტისთვის თვითონ. ხო, მე ვიძახი ვოკალური აკომპანიმენტს ვინც გიკეთებთ, მაგრამ პირდაპირ ვიტყვი, რომ აი ეს აკლია კონსერვატორიას. აი აქ არის ეს უსი წერტი, რომ შეუძლიათ გადაუხადონ ადამიანს და მან ეს შეიძლება აკეთოს როგორც ის, აი როგორც აი დიდ დარბაზ, ცირე დარბაზში და უშუალოდ შეკრიბოს გარკვეული სტუდენტების ჯგუფი და ყველამ გაიტანოთ, მე მასთან ერთად როგორც ვოკალისტი მუშაობ, ასე რომ ვთქვათ, ეხლაც 7-ში, თქოსაც რაც ხუია 7 რიცხვი დანიშნული გვაქვს ჩვენ ამერიკასთანაც, უცხოეთიდან ჩართვები არის და დანიშნული გვაქვს დაუშვათ ერთობლივი მუშაობა სტუდენტებთან ონლაინში. ერთად ეს იქნება ჩართული სხვადასხვა ქვეყნებით და მათ შორის მიმიწვიეს ამ ონლაინ გაკვეთილებში ალესანდრომ თვითონ მიმიწვია, რომ მე მინდა შენთან ერთად დაუშვათ ესა თუ ის თემები გავიაროთ და მე რა მინდა ვთქვა, შეხავაზე მეთქი პირდაპირ, მე რომ
ძალიან კარგი იქნება იტალიელი. მე კი არა მაქვს, შეიძლება ალესანდრო იყოს და შეიძლება ჯანლუკა მაკედა იყოს ეს და შეიძლება ვიღაც სხვა იყოს, მაგრამ აუცილებელია ხალხო. აუცილებელია, გამიგეთ, რომ ვიღაცამ იმუშაოს და პასუხი აგოს თქვენ არიებზე, რომლებიც მოსვლასაც მოამზადებთ და მე თქვენ უკვე ეჭვი აღარ გაგიჩნდებათ, რომ უცხოეთში ამა თუ იმ გამოცდაზე თუ ამა თუ იმ კონკურსზე რო წახვიდეთ, აქ რამე ცდომილებას გექნებათ. არა, აქაც შეგიძლიათ მომზადება, აქაც შეგიძლიათ უბრალოდ ჩამოვიდეს ის ადამიანები, რომელიც ამას ხელეწიფება და უშუალოდ იგივე და კონსერვატორი უნდა გადაუხადოს ელემენტარულად ფული, რომ ან იმუშაოს კონკრეტულ სტუდენტებზე, ან კონკრეტულ სტუდენტების ჯგუფზე რა, მის ჩამოსვლის დროს. მეორე ჩამოსვლა და იგივე სხვა ნაწილზე, კონკრეტულ სტუდენტების სხვა ნაწილზე. რო ყველასთან ერთად ძალიან რთულია მუშაობა. ეს დროს მოითხოვს. და ოღონდ მას არ უჭირს, სხვათა შორის ზოგს უჭირს ეს კლასები და ეს მასტერ კლასების გაკეთება. მას ეს აბსოლუტურად არ უჭირს, ალესანდრო ამურატიზე მაქვს მე კონკრეტულად აპრაკი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს მოგცემთ უდიდეს იმის შემდეგ, რაც ვოკალური ვიძახი კიდევ გადაწყვეტილია ვოკალური პრობლემები, თქვენ ფიქრობთ, რომ უკვე გინდათ, რომ აი ეს ნაწარმოები კონკრეტულად დაუშვათ, ავიღოთ და უშოთ თქვენ სოპრანო ხართ, ხო, და ავიღოთ ისეთი წარმოები, რასაც ფაუსტ ღერი ხართ ალბათ, ან მარგარიტა სა რაღაცას, ხო, ან სხვა, რა ვიცი, დონ კარლოში ელიზავეტა სა რაღაცას, არიას ღერი ხართ. აი ამ არიას მოასმენინებთ, ან თუ პარტიებზეა ლაპარაკი, არიაზე აღარ, პარტიაზე თუა ლაპარაკი, უფრო დიდი დრო ჭირდება თვითონ სტუდენტს მაშინ პარტიაზე, ახლა პარტიაზე მუშაობა, კოუჩმა რო პარტიაზე იმუშაოს, ძალიან დიდი დრო. მაგრამ აი კონკრეტულ არიებზე მაინც, აი კონკრეტულ არიებზე გაგარჩევინეთ, გეტყვით მის ხასიათს, შინაგან მდგომარეობას, სულ სხვანაირად აქცენტებიც როგორ უნდა დაუსვათ, იმასაც გეტყვით. იტალიურში როგორ ალცატი, აი დაუშვათ სიტყვას ვიძახი, ალცატი, ლატუო ფილიო. არ შეიძლება ალცატი ლატვაფილიო სხვანაირად დაუსვა აქცენტი, ხო, მაგალითად ვიძახი. ამიტომ ის ყველაფერი გეხმარებათ მერე იმაში, რომ დაუშვათ ზუსტად მიხვდეთ და ზუსტად გადმოცეთ და ენერგიის დიდი ხარჯვის გარეშე შეასრულოთ ესა თუ ის ნაწარმოები. კი ბატონო, ბატონო გიორგი, მარიამ, ხო, აი თქვენი ჯგუფის დრო არის ახლა ეს, რაღაცა დაემთხვა ისე, რომ ბატონ გიორგის ამ დროს ჰქონდა დრო. მარიამ, შენ ხო არ გაკითხვა ან ბაროკოს ბავშვებს, რომლებსაც ახლა აქვს წესით ლექცია? ან დანარჩენებს აქ კითხვამ გაიჟღერა ერთმა, რომ თქვენი აზრით რა გამოწვევების წინაშე დადგა დღეს ოპერა და ამ გამოწვევებს ეს დარგი როგორ გამოიყენებს განვითარების მხრივ? აი როგორ აი ამ პანდემიას როგორ გამოვიყენებთ? გამოვიყენებთ თუ არა საერთოდ? მე ძალიან მიჭის მომავალზე საუბარი, მიტომ კი არა რომ მე ამ კოვიდთა დაკავშირებით მიჭირს, იმიტომ რომ თვითონ თელ მსოფლიო დაბნეულია ამის წინა ძალიან რთული პერიოდი მოუწიათ ახალგაზრდებს და ძალიან წუხარ, ძალიან წუხარ, რომ ჩემ დროსაც პერიოდები ხსენება 90-იან წლებში გავხდით სტუდენტი და პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან რთული პერიოდი იყო და დაიწყო 91 წელში ომი. თქვენ ეს ომი არ გაგივლიათ, არ გინახიათ, მე მგონი გვანცას უფრო ახსოვს ეს ომი, რომელიც მოხდა თბილისის ცენტრში. მაგრამ ეხლა ძალიან რთული პერიოდი აქვს სტუდენტებსაც, მაშინაც ძალიან რთული პერიოდი იყო, მაშინ უბრალოდ საქართველოში იყო ძალიან რთული პერიოდი და უცხოეთთან მიმოსვლა მაინც იყო, ასე ვთქვათ, აღდგენილი და უცხოელი მეგობრები ეხმარებოდა საქართველოს და ასე თუ ისე რაღაცა კაი რაღაცა ქონდა. მაგრამ ეხლა მაინც მე არავის არ ვაშინებ, მართლა მძიმე პერიოდია, თითქოს აი ასე ვთქვათ გამოუცხადებელი მსოფლიო ომია და ნუ რა ვიცი, იკეტება თეატრები, იკეტება სამსახურები, იკეტება, ნუ ათასნაირად ხალხი არის დეპრესიულ მდგომარეობაში. ნამდვილად აქვს ამ სიტუაციას გამოსავალი,
და ვფიქრობ, რომ იქნება გამოსავალი, რა თქმა უნდა, რომ არის გამოსავალი, მაგრამ აი რა შეიძლება მაქსიმალურად გააკეთოთ სახში, მოდი ამაზე ვილაპარაკოთ სტუდენტებმა ამ დროს. ეს არის ყველაზე საინტერესო თქვენთვის ალბათ და ჩვენთვის. აი რა შეიძლება მაქსიმალურად ეცადეთ, რომ აი ხა დრო გაქვთ ბევრი, ლიტერატურას გაეცნოთ, მაგალითად ლიტერატურას, კონკრეტულ ლიტერატურას გაეცნოთ და უშუალოდ იგივე მუს ლიტერატურას გაეცნოთ, იგივე მუსიკის საფუძვლებს ამა თუ იმ ნაწარმოებზე და კონდეთ თქვენი წარმოდგენა. დრო არ დაკარგოთ, მე მინდა რომ გითხრათ, რომ ყველანაირად რომ შეავსოთ ეს თქვენი დრო ცოდნით, მაგალითად ეს შეიძლება მინიმალური გაკეთდეს. ენების დახვეწა შეგიძლიათ და უშუალოდ იგივე სახში, თუ ამის საშუალება რო კონცერტები გამართოთ და ის აი ეს მინიმალური მაინც არის, მაგრამ აი მე ვიცი, მაგალითად მეც კი არ ვიცი რა იქნება ხვალ და ზე. მე მაქვს დაგეგმილი შემდეგი გასტროლი ნეაპოლში. მანამდე ყველაფერი მოიხსნა, ეს იყო მეტროპოლიტენის ხო დალასის ოპერის თეატრი, სადაც მე ოტელო მქონდა, მეტროპოლიტენში ტოსკა. ნუ აი ამ თვეებში უნდა ყოფილიყავი, ეხლა იქნება. ნაბუკო მქონდა ანანე ტრეპუსთან ერთად, მობილ სოპრანოსთან ერთად. აი ეს ყველაფერი ასე მარტივად არ შედგა, ну, რა თქმა უნდა, კოვიდის გამო გადაიწია. და ესეც არ ვიცი. კონტრაქტებს კი მიგზავნის ჩემი აგენტი, მაგრამ ვაწერ ხელს 22-ში და ალბათ იქ მაინც გაიხსნება რაღაცა 23. კი, ბატონო გიორგი, ერთი კითხვა კიდე, ბავშვებო ცოტა იაქტიურეთ, ერთი კითხვა. აი უცხოელ რეჟისორებთან რა რჩევებს მისცემთ ჩვენ სტუდენტებს? აი იქაურ რეჟისორებთან მუშაობაში რა სირთულეები იკვეთება ხოლმე? რა სირთულეებს აწყდებიან ვოკალისტები? აი სცენაზე როდესაც დგებით, რა რჩევებს მისცემთ? აი ბავშვებს, რომლებიც სავარაუდოდ რამდენიმე წელიწადში წავლენ სოფლიო სცენებზე, დადგებიან, ჩვენ ყოველას ამას ვუსურვებთ და როცა თქვენი პირველი ნაბიჯები გაიხსენეთ, აი რა რჩევებს მისცემთ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სხვაგვარად მუშაობენ იქ რეჟისორები, სხვაგვარად მუშაობენ იქ დირიჟორები, განსხვავებულია ხო მიდგომები, სპეციფიკა. აი ამ რჩევებს თუ მისცემთ სტუდენტებს? იცით, მოდი პირდაპირ ვიტყვით, ასე რეჟისორებთან მუშაობა სხვათა შორის არც ისე დღეს არის ფოთი რეჟისორები, ასე ვთქვათ, ყველა საკეთებს. და ამიტომ თუ ვინმე ნიჭიერება შეხდით ნიჭიერ რეჟისორებს, ეს არის დიდი ასე ვთქვათ საჩუქარი, რომ გქონდეთ ასეთ რეჟისორებთან შეხვედრა. მე პირდაპირ ვიტყვი, რომ რეჟისორებთან მთავარი რა არის? რეჟისორებთან ის არის მთავარი, თქვენ ვოკალურ პარტია აბსოლუტურად გარჩეულნა გქონდეთ. ტექსტიც, რა თქმა უნდა, რაზეც ვლაპარაკობთ, ეს აუცილებლად იქ აგეთ კითხვა შემოვიდა, იქნება რაღაცა ვეღარ წავიკითხე კითხვა. გვანცა დამეხმარეთ. იქნება აგენტებთან და მათთან ურთიერთობის. აგენტებთან ურთიერთობაზე აი ეს არის კითხვა და სპეციფიკაზე, როგორ გავიდეთ აგენტებთან, აგენტებზე. ციტრა, აგენტებთან სანამ გახვალთ, მე აი ზუსტად მაგივი ვილაპარაკე, მანამდე ის თქვი რაც საჭიროა, რა არის საჭირო. ესე იგი რა, თუ ვინმეს გონია რომ დღეს მარტო ხმით, მარტო რას ლამაზი ხმით შეუძლია კარიერა გააკეთოს, ეს არის აბსოლუტურად სტარი აზრი. და ან დაუშვათ, კი, კარგია ეს ყველაფერი, ფიზიკური მონაცემის კარგია ყველაფერი, ეს დაგეხმარებათ კარიერაში, მაგრამ პირდაპირ ვიტყვი, რომ თვითონ მე ხლა მე არ ვიცი რეცეპტები აქ, მაგრამ მე ვიცი ჩემი მაგალითიდან, რაც არის ჩემი მაგალითიდან მოხდა ისე, რომ მე კონკურსიდან წავედი. როგორც უნდა ხდებოდეს ხალხო, დღეს თავგზაურია სტუდენტებს, მაგალითად იძახენ, უფ არ არის საჭირო კონკურსი, არ არის იქ წახვიდე. კი, რა თქმა უნდა, ჩაწყობაც ბევრია, ყველაფერის ბევრია, იქნება, არის, იქნება, ამ საზოგადოებას ვერ გამოცვლით თქვენ, მაგრამ უყურეთ რა, პატიოსანი ხალხიც ხო არის რა. მაგალითად მე გამიმართლა, მე საოპერო სფეროში გამიმართლა იმ ხრი, რომ
დავუშვათ ერთი კონკურსიდან თუ არ გამიმართლა მეორე კონკურსიდან მაინც ფრთები არ ჩამოყარე, ასე რომ ვთქვათ. იცოდეთ რომ კონკურსი გაძლევთ იმის საშუალებას, თქვენ პროგრამა მოამზადოთ, ამ პროგრამისთვის იბრძოლოთ, ამ პროგრამისთვის გაიმართოთ და ეს ფუჭად არ ჩაიოდეს ხალხო. მე ვიძახი ჩემს მაგალითზე, მე ვაკეთე კარიერა ნაბიჯ-ნაბიჯ, ვაკეთე კონკურსებით, ვაკეთე ვიღაცა შეიძლება გაუმართლოს, აი რაღაცა უცებ და უი ბარემბოიმა მოისმინა თუ ვიღაც მუტი მოისმინა თუ ვიღაცა მოისმინა და ასე და უცებ აღზევდეს. მაგრამ ესეც ხდება და მე მან უკვე უნდა რააკეთოს, იცით რომ ის უკვე დიდ სტრესში შეიძლება იყოს, ან დაიკავებს კარიერას, ან ჩამოვარდება უყურეთ პირდაპირ მე თქვა და ხშირადაც ხდება ხოლმე რომ ვიღაცას მოეწონება რეჟისორს ან დირიჟორს, გაუკეთებს კარიერას ადამიანს, რამდენიმე წელი იმღერებს ის სცენებზე და მერე არავინ აღარ იწვევს. მოდი ჩვენ ამას თავი დავანებოთ, ეს არის ბედის ამბავი, იღბლის ამბავი. იღბალს რა თქმა უნდა ჩვენ ჭედავთ ჩვენ იღბალს, მაგრამ მოდით საბაზისო დაუბრუნდეთ. საბაზისო რა არის ამ საკითხებში? არის ეს კონკურსები ხალხო. კონკურსები, ვოკალური კონკურსები. აი ამისთვის უნდა ეცადოთ, მოემზადოთ და კონდეთ იმედი, რომ პატიოსანი ხალხი ჯიურიში. კონდეთ ნუ აიღებთ ხელს ყველაფერს და აუ არა, არა ზის. და აიქიდან ხდება მე გასვლა უკვე ასე ვთქვათ ნელ-ნელა უკვე სააგენტოებთან და მე მაგალითად კონკურსიდან დამირეკეს ჩემმა სააგენტომ, ავსტრიულმა სააგენტომ, როცა მე პირველი ადგილი ავიღე ბუსეტოში დამიკავში და რამდენიმე აგენტურა, ერთი, მეორე, მესამე. უკვე აქ უკვე როგორ არის ციფრო, უკვე თვითონვე გეძებენ აგენტები, როდესაც შენ ეძებ აგენტებს. ეს ცოტა უხერხული მომენტია და ხშირად არ თავდება კარგად. და როდესაც უკვე დაინტერესებულია კონკურსით ესა თუ ის აგენტი და უყურებს იმ კონკურსზე, ვინ არის ჟიურიში, რა დროს მოხდა იმ ადამიანის თუ ახალგაზრდის აღზევება და გამარჯვება, მე ის გარკვეული რისკები მანაც ხო უნდა გაწიოს თქვენზე, რომ ილაპარაკოს თავშად თეატრებთან, ხო? აგენტებმა ხო უნდა გაწიოს გარკვეული რისკები და რო აგიყვანოთ და მე ის პასუხისმგებლობა ვერ შეასრულოს. ამიტომ ვიძახი მე პირდაპირ, მოდი დავყოთ ესე. თქვენ ახლა იმ ეტაპზე ხართ, რომ მოამზადოთ რამე გარკვეული პროგრამები, იშრომოთ ამისთვის, ეს ფუჭად არ ჩაირლის და კონკრეტული მიზნები გქონდეთ, დაუშვათ იგივე ვინიასზე, ვერდის ხმებზე. რა ვიცი, ათასნაირი კონკურსებია, მიუნხენში არის კიდე ბელვედერე, კიდე თუ აწოდები და მოიძიოთ ეს კონკურსების ბუკლეტები. მე ესე ვაკეთე კარიერა. მე ჩემს მაგალითზე მე ვაკეთე, ასე ვთქვათ, პატიოსნად კარიერა, ასე თუ შეიძლება ითქვას, კონკურსებით. იმ კონკურსებით გავიცანი ლორინ მააზელი, გავიცანი იგივე ზუბინ მეთა და ასე შემდეგ და მე უკვე შენზეა, უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ბატონო გიორგი, ასაკზე აქვს კითხვა. აი ასაკს რა მნიშვნელობა აქვს ვოკალისტისთვის? ძალიან ხშირად 23 წლის ასაკში უკვე საერთაშორისო კონკურსებზე იმარჯვებენ და დიდი შესაძლებლობები ეძლევათ. ამას სვამს სპარტაკ შარიკაძე. აი ასაკი და ვოკალისტი, აი ეს თემა გამოწეული და დანარჩენებმა აქტიურად მაგისტრანტებმა განსაკუთრებით, ეს თქვენი დროა ახლა. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ეგ პრობლემას უმაწუხებს მე, იმიტომ რომ გვიან ჩავაბარე კონსერვატორიაში. ასაკი გეტყვით ახლა, ნუ წარმოდგენები იქნება რო სოპრანო, ტენორიც, ასე რომ თქვა და სხვადასხვა ხმების ასაკი, ნუ საერთოდ ასაკი უნდა იყოს, ნუ არ ვიცი ახლა 23 წლიდან 25-26 მაშინ აკეთებენ კარიერასო. მე ამას ფლატ ვერ დავეთანხმები და რაღაც ნაწილობრივ დავეთანხმები, ეს ჩემი შეხედულობა ამ თემაზე, მაგრამ აი აგენტურის შეხედულობა სხვანაირია. დღესდღეობით ცდილობენ რომ ახალგაზრდები აიყვანონ მეტად და აკავონ, ასე ვთქვათ, თუ ის დაბალი ხმები არ არის. მაგათაც მე დაბალ ხმებს გულისხმობ, ბანი, მეცო სოპრანო ქალებში, ან კონტრალტო, ასეთი ხმები გვიან ყალიბდება და ამიტომ მათ აქვთ უფრო დიდი ხნის
ისე რომ თქვა შანსი რომ დაგვიანებული აღასდროს იყოს გარკვეულწილად ბარიტონიც ალბათ, მაგრამ აი ტენორმა, სოპრანომ, ლირიუმა უნდა იჩქაროს. უნდა იჩქაროს წლებში რომ ჩაჭდეს, მაგალითად 30-მდე მაინც. მე ჩემეს ჩემი ვარაუდია, ხო 25 ნამეტანია, მაგრამ აი 28, 27, 28 რომ ჩაჭდეს ამ წლებში, უნდა იჩქაროს. მე არ გამოვრიცხავ, რომ შემდეგაც შეიძლება კარგის გაკეთება, თუ ეს დრამ სოპრანოზეა ლაპარაკი. და დრამ ტენორზე შესაძლოა მერეც გაიკეთოს კარიერა, იმიტომ რომ ვაგნერიანული ოპერები, დრამატული ხმები, თქვენ მოგხსენებათ, ყველა არისკავს ვაგნერის სიმღერას და ვინც გარისკავს 23 წლის ვერ იქნება, ხო, 25 წლის იქნება, სხვანაირი წლები იყოს, რომ დაუშვათ იგივე ზენდა იმღერო, დაუშვათ იგივე სხვადასხვა როლები, ხო. ბატონ გიორგი, მეცოზეა კითხვა, აი მეცო და ასაკი, სოპრანო და ასაკი და მეცო და ასაკი, აი ესეთი კითხვა. ალბათ იგი. აი ძალიან ბანალური კითხვებია, იმიტომ რომ მე არ ვიცი ახლა, მე გეუბნებით ამას იმის მიხედვით, რასაც მე ვზნობ. აა კონკრეტული ეს ასაკები არ არის დადგენილი, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ყველამ, რომ გარკვეულ როლებში, მაგალითად აზუჩენაში მეცო ეხა შეიძლება ძალიან ახალგაზრდაც იყოს, კრიმი გაუკეთონ, მაგრამ თუ იქნება ის ჩაულებრივად დაუშვათ ესე 30-10 მიტანებული ან 25-ის შეიძლება მანს გააკეთოს, თუ 43-მდე შეიძლება გააკეთოს, ხო? არა, დაწყება კარიერის, მე ამაზე მაკლაპარ, კარიერის დაწყების დროს უნდა იჩქაროთ. ესე იგი როგორ უნდა ვიჩქაროთ? უნდა ვიჩქაროთ იმსე, რომ რასაც გეუბნებით, რომ თქვენ რო დაждდეთ და ელოდოთ რომ ხვალე ბარემოი მოვა სახში და მოგისმენთ, ეს გამორიცხულია. ან ვინმე სხვა, ხო? ამიტომ კონკურსები. მე არ უკეთებ მას რეკლამას, მაგრამ ეს ერთადერთი საშუალებაა, რომ ერთგან არ გაგიმართლათ, მეორეგან, მესამეგან, მეოთხეგან დიდი შედეგები დამთავრდა. ბატონ გიორგი, რეპერტუარზე რა ასეთქვით ბავშვებს და ბავშვები აქტიურად ან ხელი აწიეთ, ან პირდაპირ ჩაერთდნენ ასე? რეპერტუარი მაინტერესებს, როგორ უნდა გაართულონ რეპერტუარი, აი შემდეგი ბავშვს ჩავთავ, შემდეგ ბარდო ბარემ თქვი შენი კითხვა, ხელი ვინც აწია, დასვით ბარემ კითხვა. შეიძლება დავსვა? კი ბატონო, ბატონ გიორგი გაითიშა ვიზუალურად უბრალოდ, ხოლო ვირეკავე და ა კი ბატონო, დასვით მოკლედ კითხვები და ბატონ გიორგი აი კი ბატონო, დასვით კითხვები, კი ბატონო, აი ვისაც გაგცხელია წოვი, ჩართეთ კამერა, დასვით კითხვები, მიკროფონი ჩართეთ, დასვით კითხვები. გამარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ საშუალება რომ მოგვეცა, ნუ ბატონი გიორგის ჩართვით და უშუალოდ რაც მაინტერესებს არის, რომ ანუ ჩვენ ვიცით, რომ ანუ დიდი მომღერლებიც კი, მაგალითად მარიო დელ მონაკო და ასე შემდეგ, ყოველთვის ანუ კარიერის პროცესში ანუ გადიოდნენ მეთვალყურეობას და კონსულტაციებს თავიანთ ვოკალის პედაგოგებთან და უშუალოდ პირადად ბატონ გიორგისთან მაქვს ეს კითხვა, რომ თუ პერიოდულად გადის ამ ვოკალურ მეთვალყურეობას. მიკროფონი გაიჩით. ძალიან კაი კითხვა. მე ვთვლი რომ მე პირადად მე ესე ვთვლი რომ მე ვისაც ვენდობი, ეკიდებ გითხარით. კონკრეტული პიროვნება ეს პედაგოგი, რა თქმა უნდა, მე უკვე არც ერთი პედაგოგი აღარ მყავს სოციალი. განათლოს ღმერთმა, რა ვიცი, სამი პედაგოგი მაგდა, სამი გადაცვლილია. უშუალოდ ჩემთან ის მუშაობდა და ჩემ ხმას იცნობდა. მაგრამ მე ბოლო წლებში ზუსტად აი ეს მეგობრობა ჩამომიყალიბდა ჩემს კოუჩთან, ალესანდრო ამორეტისთან. იგივე აქ როცა ვიყავ ვიქტორია ჩაპლინსკაესთან, რომელსაც ძალიან ვენდობი, იგივე თბილისში. ეს ჩემი მოსაზრება, პირადი ჩემი, ახლა ვიღაცა ვენდობა, ვიღაცა ვიღაცას ხვას და ასე შემდეგ. კიდევ ნათია ზარაშვილთან, ნო ნათქო, რა თქმა უნდა, კონკრეტულ პიროვნებებთან, რომელსაც შენ ენდობი. მაგალითად, მე უფრო ხშირად როცა უცხოეთში ვარ,
მიწევს მუშაობა ალესანდრო ამორეტისთან. და მის ხურს ვენდობი, მის მესერი კოუჩი, პიანისტი და მასთან დაკონტროლებ ჩემს ვოკალურ მომზადების მომზადების დროსაც შეიძლება უცებ რაღაცით რომ ჩვენი ხელოვნება ისეთია რომ ჩვენ ყველაფერი რაღაცები შეიძლება გამოგჩეს და ყოველთვის ხდება ეს რაღაცა რომ თავდაჯერებულობის გამო კი არა რაღაც ის უბრალოდ რაღაცა პარტია რო ვიმღერე მაგალითად კონკრეტული მე აი დაუშვეთ ვერიზე მქონდა ხმა მომართული და ვიმღერე პუჩინი უკვე იქ ვერიზმია უყურეთ რამ იქნა ხმა ცოტა ოდნავ გააფართოვა როგორაც არ უნდა მინდოდეს როგორც არ უნდა მინდოდეს ხმა ცოტა სხვა კალაპოტი მიიღო სხვა ის და უფრო ფართოდ მიდიოდა მე მომიდა მის შეკრება ესე იგი ისე ჩემ ბუდეში დაბრუნება ხო ხმის რომ ადვილად შევასრულო ესათვის ნაწარმოებები აი ეს ესეთი პრობლემები დგება და მაშინ მე ვგირჩევთ ერთ რამეს რომ იმის გარდა რომ კოუჩმა ვისაც თქვენ ენდობით უნდა აკონტროლოს თქვენი ხმა ყველაზე კაი არის დაუბრუნდეთ იმ ძველ დაუშვათ იმ ძველ სწორ შეიძლება ძველი ცუდიც იყოს და ამიტომ ეძახი ძველ თუ სწორია ასე ვთქვათ პედაგოგებს რომელთ თქვენ შველით და მიმართოთ და დაგეხმარებიან ან აიღოთ ძველი ნაწარმოები ის რაც ადრე მღეროდით და რასიც კომფორტულად გზნობდით თავს კლასიკური ნაწარმოები რამე თქვენზე მორგებული იყო წლების მანძილზე და ქსიამონებდათ მის სიმღერა და ის ნაწარმოები იმღეროთ ბატონო გიორგი, კითხვა ასეთი სოფიო გიორგაძეს აქვს, ეტალონური მომღერალი ვინ არის თქვენთვის, საყვარელი კომპოზიტორი და ოპერა? დღესდღეობით ვიძახით, საოპერო მომღერალი ეტალონი ვინ არის ჩემთვის? დიახ. ჩემთვის ეტალონია პირდაპირ არ დავმალავ ამას, რობერტო ალანია. რომელიც სულ მეგრელი მეგონა ბავშვობაში. ძალიან დიდი მეგობარია ჩემი და არ არის გამორიცხული რაღაცა ფესვები კონდეს ბასკური ეში არის ალანიები ნამდვილად ვიცი კი და მაგიტომ აი ბავშვობაში სულ და კომპოზიტორი და ოპერაო საყვარელი და დარჩენილი ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ძალიან მშრომელი უზადოთ ძალიან ყურადღებიანი სწორი ვოკალი ჩემი აზრით თუ ის მღერის თავის სამღერებს პირდაპირ ვიტყვი მე აქ ძალიან სწორად ვღერის და ამასაცში რამდენი წლის არის ხა რობერტო გეტყვით რაღაცა 58 წლის ასაკში თქვენ წარმოიდგინეთ 58 წლის ტენორი უკვე 56-7 ძალიან არ არის იოლი რომ გამოვიდეს და მარტივად იმღეროს ესეთი პარტიები როგორც ფაუსტი არის დაუშვათ როგორც რა ვიცი, ოტელოს ვერ ჩავთვლი ოტელო მაიდანაც გამოუვიდა მას, მაგრამ თვითონაც ის ეს კარგად, იმიტომ რომ მის მაინც კარგი ლირიული ტენორია, კარგი ლირიული ტენორი და მას გამოდის ძალიან კარგად მაინც ლირიული პარტიები ძალიან მაგრად. და კომპოზიტორებს თუ ჩავმივადგენთ, კომპოზიტორი ყველაზე საყვარელი ჩემთვის ვერდია, რა თქმა უნდა. და ოპერა საყვარელი. საყვარელი ოპერა, საყვარელი ოპერა რიგოლეტო ჩემთვის. კითხვა ერთ-ერთ ბავშვს სურს დასვი ჩარტი კამერა და დასალმები შეიძლება დავსვათ. ბატონო გიორგი, მაინტერესებს თქვენი შეფასება ჩვენი კონსერვატორიის ვოკალურ სკოლასთან დაკავშირებით და საზღვარგარეთ სწავლის გაგზერებასთან დაკავშირებით რა რჩევას მოგცემდით, რომელ სასწავლებელს გაუწევდით რეკომენდაციას და რატო? აი ეს კითხვა გქონდა. არის ესეთი ხშირად მოგვისმენია აზრები, რომ მაინდამაინც ნუ მიეძალებით საზღვარგარეთ სწავლის გაგზერებას, არის ისეთი ქვისთან მოხდებით, შეიძლება უფრო ცუდ პედაგოგთან მოხდეთ, ვიდრე აქ ხართ და აი თქვენი აზრი გვაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად სწორი კითხვა. მე პირდაპირ ვიტყვი, ირაკლი ხო თქვენი სახელი? დიახ, დიახ. დიახ. ენსოლი, როგორი სიტუაციაა? ცით, რა თქმა უნდა, მოდი ესე ვთქვათ.
რომ არაფერი არსად არ ხდება ისე, როგორც თქვენ გონიათ, რომ მოხდება გამართული ყველასთვის კარგად. ამიტომ მოდი თქვათ ასე, რომ მოლოდინები უცხოეთში სწავლის დროს ნუგეთებათ დიდი. ამიტომ ერთადერთი რაც რჩება, ადგილზე აქვე იშრომოთ მაქსიმალურად და წახვიდეთ იქ მომზადებული. გაგრძელება სწავლის, აი როგორ გითხრათ, მე ძალიან მიჭირს, რომ ესა თუ ის დავასახელო უნივერსიტეტი ან მუსიკოხშულე ან რა ვიცი, მეც დავნეული ვარ, ხოთ შე მეც ქალიშვილი ყავს და მინდა რომ მან გააგრძელოს სიმღერა, რა თქმა უნდა მას თვითონ უნდა ეს და მე არ ვეწინააღმდეგები და აი დღემდე დავნეული ვარ რომ როგორ სად გავაგრძელოთ სწავლა ბერლინში თუ მიუნხენში თუ დაუშვათ იგივე ადრე იყო ძალიან კარგი ზალცბურგი და ეხლა არ ვიცი ზალცბურგის ში ვინ არიან, იმიტომ რომ კონკრეტულ ამიც ქნის მაინც პედაგოგები ირაკი და დაუშვათ აი ძალიან რთული, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველაფერი ვოკალის პედაგოგზე უნდა ავაგოთ და იმის მიხედვით წავიდეთ იქ. სხვანაირად იმედ გაცრუება იქნება. და ეს პედაგოგები იცულებიან, მიდიან, ახლა მე რა როცა დავიწყე სიმღერა 10 რამდენი წელი გავიდა უკვე 2002-ში წავედი უცხოეთში, სხვა პედაგოგები იყვნენ. ახლა ზოგი ან გარდაიცვალა, ზოგი ან არ ვიცი, გამოიცვალა, სხვანაირ გადავიდა და ამიტომ ძალიან მიჭირს ამ კითხვაზე პასუხის გაჩება. ერთადერთი რაც ვიცი, რომ უნდა მოიძიოთ თქვენი თან მეგობრების საშუალებითან, ჩემი საშუალებით თუ გნებავთ, რაც თუ შემიძლია რამის დაგეხმაროთ, დაუშვათ იგივე და გავიკითხოთ ერთად. რა ვიცი, ერთად თუ აი, მაგრამ მე კონკრეტულად მე ვიც მოდის ჩემთან, ვაძლევ ასეთ დარიგებას, თუ შე პედაგოგი უკვე აღარ გჭირდება, დაუშვათ იგივე და გინდა რომ პარტია მოამზადო და გაგიშვებ ისეთ ადამიანთან, რომელიც მოგამზადებინ ეს პარტიას და უკვე მოსმენებზე სადაც გახვალ, ჩათვალე რომ 95% დაუშვათ კარგი იქნება ის. დაუშვათ იგივე იტალიერთან თუ გაგიშვებ მოსმენებლად ალესანდრო ამორეტისთან ან მის დაგვარ სხვა კოუჩთან, ხო? დაუშვათ გავს კოუჩთან. მაგრამ აი პედაგოგები ძალიან ინდივიდუალური საქმეა, ინდივიდუალური. მე ვიძახი რომ, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება მოუხდეს, უყურე რა ხდება, ვიღაცას არა. ეხლა თქვენი მეგობარი შეიძლება იყოს ერთ პედაგოგთან, ერთ პედაგოგთან გადიოდეთ. თქვენ გულში ფიქრობდეთ, რომ მე არა ვარ ყმაყოფილი, მე ისე ვიძახი ახლა მას უბრალოდ მაგალითისთვის და ის ყმაყოფილია. აი როგორ არის, ის ძალიან ინდივიდუალურია და ძალიან მიჭის ასე თუ ის კონკრეტული პედაგოგების მითითება. უცხოეთშიც კი. გამიგეთ რა ხდება? ბატონო გიორგი, ანუ რასაც მივხვდი, თქვენ მაინც გვირჩევთ, რომ საბაზისოდ ბაკალავრიატი მაინც აქ დავამთავროთ, როგორც ხვდები. იმიტომ რომ, ხო, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც ეწყობა უკვე სტუდენტი 4 წლის განმავლობაში, ბოლო-ბოლო მაგისტრატურაზე, ნუ თუ წავა საზღვარგარეთ, აქ მაინც ექნება კომუნიკაცია, დღესდღეობით ამ კოვიდმა კიდე უფრო გაგვიაქტიურა ეს ონლაინ რეჟიმი და მე ვფიქრობ, რომ აი არ ვიცი, შეიძლება ჩემ გამოუცდელი თვალით, მაგრამ რადგან ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, ბაზარიც არ გვაქვს და ძალიან ბევრი რამ არ გვაქვს ამ სფეროში, მაინც ხომ არ არის უკეთესი ვთქვათ რაღაც საფეხურზე, იგივე მაგისტრატურის საფეხურზე, თქვენ რაც თქვით უკვე, რომ ჩვენ თვითონ ვეძებოთ და ვიაროთ, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად არის აი ეს კონტაქტები გახსნილი. Ну, რა თქმა უნდა, თქვენი შემოთავაზება დახმარებასთან დაკავშირებით არაჩვეულებრივია, მაგრამ მაინც ყველა ჩვენ თვითონ ვეძებთ საფეხურზე. მე 18-ს ვიძახი, რომ მე კიდე შევახსენებ ჩემ ნანა ქალბატონ ნანას, შარიკაძეს, რომ აუცილებელია კონსერვატორიაში მოწვეული იქნას ვოკალური კოუჩი, იტალიელი იქნება ეს თუ კაია იტალიელი, რა თქმა უნდა, პრობე უამრავ ნაწარმოებებს იტალიურად ვღერი ხარ თქო თქვენ რა მე ეს. დიახ. დიახ. და ეს არ იქნება ამორეტი, იყოს კაცო მაკედა მეთქი, იყოს სხვა, მაგრამ გჭირდებათ ხალხო, გჭირდებათ. მე
კი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც რაც არ უნდა მე ყოველყოს ვადევნებ ონლაინ თვალყურს ყველაფერს, ჩვენ მაინც არ ვართ ინტეგრირებული და ჩართული. ხა ერთია გარდან როდესაც რაღაცას უყურებ, მეორეა როდესაც ჩართული ხარ და გეთანხმებით ამაში, რა ვიცი, ჩვენი მზადყოფნა თუ რა მეშ დაგვიზეთ. შეიძლება დაიდეს კონცერტმეისტერთან ერთად, არ დაუკრას, უბრალოდ გისმინოთ კლასში როგორც და პედაგოგთან ერთად. დიახ. პედაგოგი, ვოკალური კოუჩი, კონცერტმეისტერი და უშვის ის სამი კაცი, რომელმაც შეიძლება გიკონტროლოთ თქვენ ესეთების ნაწარმოები დაუშვათ, ხო? იმიტომ რომ სხვათაშორის ალესანდრო ამურეტის პირიქით უფრო უყვარს, რომ სხვა უკრავს და ის ზუსტად ისმენს ნაწარმოების და აქცენტებს დაუშვათ როგორც პედაგოგი, ვოკალური კოუჩის პედაგოგი, ასე ვთქვათ, სიტყვებს ზუსტად სვავს, აქცენტები სად უნდა იყოს. ეს და ეს აქცენტები თვითონ არაფერი არ ძალიან გეხმარებათ იმაში, რომ სწორად წარმოთქვათ რა სიტყვას გამარჯობათ, რომ უნდა თქვათ, ხო? ხო არ ვიცი, გამარჯობა ხო ხდებით მე რა საით ვიხრები, ხო? ანუ როგორ ახართ, ახო როგორ ახართ, რაღაც არასწორად ხო არ დასვათ აქცენტებს, ხო? აი ზლიერი დროები სად არის, სად ეს გეხმარებათ მე, იმიტომ რომ კომპოზიტორი ყოველთვის ჯერ ედო ტექსტი და მე რეკნიდა ნაწარმოებს. არავის არ შეუქმნია ჯერ მუსიკა და მე დაუდია ტექსტი. ეს არის ძალიან არაპროფესიონალური ჩემი აზრით ვერსია და პროფესიონალი ჯერ იღებს ეცნობა ლიტერატურას ის კომპოზიტორიც და ქმნის მე ნაწარმოებს. ამიტომ ვიძახი რომ თქვენ რომ ახლოს მიხვიდეთ მის ნაზრებთან, თქვენ გინდათ რომ ტექსტთან მიხვიდეთ ახლოს, რომ ყველაფერი რაც ტექსტშია, ხომ? ახმის აწევა, მომატება, ენერგიის მომატება, რაც მუსიკალურ ტექსტშია უკვე, ეს იქიდან გამომდინარეა, რომ შინაარსობრივად თქვენ ან მღერი ხართ სევდიან რამეს, ან მღერი ხართ სამხიარულ რამეს, ან მღერი ხართ დაუშვათ იგივე აღზნებულ რამეს, ან რაღაც. აი აქედან გამომდინარე უკვე დინამიური ნიშნებიც იცვლება. პიანო, ფორტე, ეს არის ფერები. არავინ არ ფიქრობს, პიანო არის დაბალი ბგერა, ან მაღალი ბგერა ფორტე და ეს არ უნდა დავაჩუმო ხმა ძალით ან რაღაც. ეს არის ფერები. და ამ ფერების მიხედვით, ესე იგი, და როცა ვსაუბრობთ, ესე არ არის? მაგალითად, როცა გვინდა რომ ვინმეს დაუმტკიცოთ რამე, ჩვენ ხმას ვაორმაგებთ. ავტომატურად ისე თუ ვერ ხვდებით. ასე ამ მუსიკაშიც, კაცო, რო უნდა რომ რაღაცა სტრეტა იმღეროს ტატატატა პარარარამბრამ აი სტრეტა არის ის რომ უკვე უმტკიცებს შენ რომ აუ მე ესე ვარ დარწმუნებული ამაში და სხვადასხვა ხა მე კონკრეტულ მაგალითს ვლაპარაკობ ეს ყველაფერი არის მიახლოებული იმასთან რომ მაინც ხასიათთან ხასიათიდან გამომდინარე არის მუსიკა ტექსტების მიხედვიდან და ამ ხასიათების მიხედვიდან და ამ ხასიათთან თუ ახლოს იქნებით, ყოველთვის გექნებათ აი რა თქვა, როგორც კარჩირვა, ტუსკოზირი, რომ ყოველთვის სწორად გაჭრათ ეს თქვენი ნაზრები და ხალხს ადვილად მიუტანოთ ენერგეტიკას, ვოკალური ენერგეტიკას სწორი იყოს, ყველაფერი სწორი რო იყოს. ბატონო გიორგი, მაინც აი პატარა ესეთი კითხვა მინდა, რომ აი ძალიან ხშირად წუწუნებენ, რომ ბევრს გვაძლევენ, ძალიან ბევრი გვაქვს სასწავლი. ძალიან გთხოვთ, რომ აი კიდევ ერთხელ თქვენი მხრიდან სტუდენტებს განუმარტოთ, რომ თეორიას, მუსიკის ისტორიას რაში ჭირდებათ, აი აქვთ ეს პროტესტი აი ამ დიდი მასალის მისამართით და აი თქვენ კი სხვადასხვა კითხვებზე სხვადასხვა პასუხებში გაატარეთ ეს აზრი, მაგრამ აი ერთად რომ კიდევ ერთხელ მიმართოთ სტუდენტებს, რამდენად მნიშვნელოვანია აღჭურვილები იყვნენ ისტორიული ცოდნით, თეორიაში კარგად ერკვეოდნენ, აი საგნები რაში ჭირდებათ, იმიტომ რომ სულ არის რაში ჭირდება, ჩვენ ჭირდება მხოლოდ სპეციალობა და აი თქვენი გამოცდილებიდან. არანაირად, ძალიან მწარია. არ მე რატო ვიძახი მწარი აზრია? იმიტომ ვიძახი რომ თქვენ ახლა სესერიკეს ისტორია არ მოგეთხოვება და არც იმას რა ქვია გავიცი სოფლიო ისტორია არ მოგეთხოვება, თქვენ მოგეთხოვება ლიტერატურა, მუსიკის გარშემო ტრიალი, მუსი ლიტერატურა, მუსიკალური ლიტერატურა რომ და კონკრეტულად მე რემ დაუშვათ იგივე ლიტერატურა, იგივე საერთო ლიტერატურა, საერთოდ
იმიტომ რომ ყველა ნაწარმოები რაც არ მოიგოთ, აბა წარმოიდგინეთ თქვენ ნებისმიერი ოპერა არის ლიტერატურული ნაწარმოებიდან შექმნილი და ისტორიულ წყაროებიდან და ამიტომ ეს მოგეთხოვებათ რა და არ ვიცი ხლა რა არცით მე არ უძახი რაღაცა თემად დაისახეთ რომ რაღაცა ეხლა მე ამას ავიკითხავ მე რე ამას ავიკითხავ ხა ყველა ამ ხელა ზღვამასალა ყველაფერს ერთად ვერ გააკეთებ რა სულ არც მე გაკეთებია ყველაფერი ერთად ეცეთ რა არის მე მგონი აქ როდესაც კითხვა კიდე ქალბატონმა გვანცამ რაც ახსენა მე მგონი აქ საერთოდ სხვა პრობლემაა კონსერვატორიაში არა ანუ ეს უკვე შიდა კონტენტი არ არის სწორად დალაგებული ვოკალისტების მიმართ ჩემი პირადი აზრით თორე რასაკვირველია არა ეცეთ ახლა მე თუ ვიძახი რომ ახლა მე თუ მე ვჟელობ საერთოდ განვითარებულ მუსიკოსზე და განვითარებულ ადამიანზე აბა რა რასაკვირველია მე ხა ნუ ყველა ყველას თავისი აზრი აქვს როგორც უნდა იფიქროს კაცო მე ეს არ ჭირდება მე მაგას სიმღერა მინდა კი ბატონო გინდა და იყავი მაშინ მე თუ მეკითხებით მე ვიძახი რომ ჭირდება ნუ კონკრეტულად ოპერის არიას რომ მომცემენ მე ყოველთვის ვეძებ მის ლიტერატურულ წყაროებს კონკრეტულის გარშემო კაცო მე არ ვიძახი ყველაფერი ისა კონკრეტული ნაწარმოების გარშემო და ეს გეხმარებათ იმაში რომ თქვენ ზუსტად ხასიათი იმღეროთ. ხა უცხოეთში ამას დიდი მნიშვნელობა ექცევა. აქ არ ექცევა. აქ იმას ექცევა ლამაზი ხმა, კარგად იმღერა, უიმე რა კარგად ხერის. ძალიან კარგია უიმე. ხა შევაკეთ, დღეს შევაკეთ ხალხს. გეთანხმებით. შევაკეთ. თქვენ იცით რომ 95% ხმაზე შეიძლება ყოველ დღე არ იყო. ეს ნორმალური ადამიანებია ჩვენ და მაგრამ უყურეთ თუ თქვენ ზუსტად იცით რა გინდათ გადმოსცეთ თქვენ ამას გადმოსცემთ ხასიათით აქ არ ჭირდება ავადყოფნა და ცუდად ყოფნა აქ 100%-იანი გონება არის ჩართული ამიტომ თუ ცოდნა გაქვთ ხო თქვენ არტისტულად დაუმტკიცებთ მაყურებელს რომ შეიძლება რაღაცა ხრინწი წამოგედო რაღაცა ვერ იყო რაღაცა იმ დღეს ვერ კარგად ვერ იმღერო მაგრამ თუ არტისტი ხარ ამაში უკვე 100%-იანი იმარჯვებთ ხალხო. ანუ ინტელექტუალი მომღერალი არის 25%. არტისტი გაგიგია თუ ტექსტი არ იცოდეს თავში და გამოვიდეს და დრამატულ თეატრში მაგ ლაპარაკი და რამე რაღაცა რა უნდა იყოს. ამიტომ არის რომ ეს შერწყმა, ეს დიდი ხელოვნებაა, ხელოვნებაა რომელიც მოიცავს უყურეთ რამდენამეს ოპერა არის ასე ვთქვით მეფე რა თეატრების ეს მე ისე შემილია დავარქვა იმიტომ რომ მოიცავს საოპერო მუსიკალურ მხარეს მოიცავს დრამატულ მხარეს მოიცავს ქორეოგრაფიულ მხარეს წარმოიდგინეთ რა არის ხო ოპერები რომ ყველაფერი ერთად არის შეგნით რამდენიც გინდა ჩამოთვალ მაგალითები დავშვი იგი ტრავიატა ტრავიატაში ცეკვავენ კიდევაც მღერიან კიდევაც თამაშობენ კიდევაც. იგივე სხვა კიდე რა უამრავი რაღაც შემიძლია ჩამოთვალო, ხო? ბატონ გიორგი, კიდე ერთი ორი კითხვა როარ გადაგავალოთ. ბოდიშ შეხთი. აი სტურ ესეთი კითხვა სალომე კვალიაშვილი, არ ვიცი თვითონ რატომ არ შემოდის და რატო არ გისვამ, მაგრამ გავახმოვანებ. ხშირად გვესმის, რომ აქ გაბერე, იქ მიაწექი, მუცლითიც უნდგე. თქვენი აზრით, რა არის სწორი სუნთქვა, იმიტომ რომ სანამ ივადგებით ნაწარმოების გააზრებას, იქამდე სუნთქვის პრობლემა დგას. აი სუნთქვაზე რომ თქვენი პატარა რჩევები. კი ბატონო, ეს სწორი კითხვაა და მოსი ამონა. სხვათაშორის ესეთი გამოთქმა ქონდა, როდესაც ეხა ძალიან ცოტა ესეთი დირიჟორები, რომლებიც მუშაობენ მუსიკოსთან, მაგრამ მე ერთ კონკრეტულ მაგალითს ვიხსენებ. ვალდენგო მუშაობდა, ჯუზეპე ვალდენგო მუშაობდა ტოსკანინისთან და ერთი კითხვა დაუსვა. ჩამოიღუცებ ხელები, როცა კომპანიებს უკეთებდა ტოსკანინი და ასწავლიდა კონკრეტულ ნაწარმოებს. და ვალდენგოს ეკითხება, რაზე ფიქრობთ როცა მღერით? აი ხა მე მინდა კონტრშეკითხვა დაგისვათ. რაზე ფიქრობთ როცა მღერით და ის გაჩერდა და ეუბნება, იცით რა, ტექნიკურად ვერაფერზე ვერ ვასწრებ ფიქრს ერთის გარდა, ორი რამის გარდა და ვერ თქვენ მოასწრებთ. იმიტომ რომ ეს ჩვევაში ჯდება. ჩვევაში უნდა ჩაჯდეს მანამდე სავარჯიშოები, რომელიც მიიყვანს ორ სიმღერამდე. და უშ დიდი გამღერებები. და მან ესე უპასუხა. რაზე ფიქრობ და ფიქრობ სუნთქვაზე?
ну скорат диафрагмазе скорат იყო სუნთქვა ამაზე ვფიქრობ ეუბნება და ტექსტზე რასაც ვღერი ვარ სხვა ვერაფერს ვერ ვასწრებ არა ვერ მოასწრებ იმიტომ რომ ახლა როგორ ამაიღებ იმ ნოტას შენ ამ არის ის იმიტომ რომ ის ბრმა წავა ის არის შედეგი იქიდან რაცაც მეგეუბნებით შედეგი და შედეგამდე ესე იგი რაზე კონტროლის უნთქვის პირველ რიგში ყველა მომდევნო ფრაზაზე ესე ანუ ჩააციკლდებით მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში როდესაც უნთქავთ მე ხამის ჩვენება მიჭის მაგრამ უნდა იყოს რა თქმა უნდა ღრმა და რაც შეიძლება ნეკნეს უკან ამ ხარეში უნდა გაიბეროს ეს ნუ მე უკვე წინა მუცელზე აი ეს ყველაფერი სხვადასხვანაირად არ იქმება ამას ჩვენება უნდა ესე არ გამოვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში სუნთქვის გარეშე წარმოგიდგენია თქვენ მოცურავემ გაცურდეს დიდი მანძილები არა საკურველი აი უყურეთ ძალიან მარტივია ელემენტარული კლაური ამ შეიძლება იცურავოს მაგრამ შეჯიბრის დროს კლაურით ვერ მოუგებ შენ ნამდვილ პროფესიონალურ მოცურავეს რომელმაც იცის სუნთქვა რა დროს უნდა აიღოს რა დროს უნდა მაღლა გამოუშვას რა დროს ჩაისუნთქოს რა დროს ნუ და როგორ ნამუშავოს ზუსტად ეს თავი სუნთქვის გამოუშვების დროს და ზუსტად დაუმთხიოს ყველაფერი ამიტომ კიდე ვიძახი კიდე უბრუნდები ამ საბაზისო არის სუნთქვა ყველა ვოკალის პედაგოგმა უნდა აკონტროლოს მეტნაკლებად ბატონო გიორგი, ესეთი კითხვაა კიდე. ყველა აქ ვინც ვართ, ყველას ქონია ფსიქოლოგიური სტრესი და თქვენ სცენაზე დგახართ, ქონიათ თუ არა ესეთი შემთხვევა, როდესაც აი ძალიან დიდი ტრავმა მიიღეთ, ან კონკურსზე ვიღაცამ ზურგში ლახვარი ჩაგარტყათ, თქვა, ან რაღაცას ქონდა იქ ადგილი, ან ჩაწყობას და ეს იგზენით და როგორ გამოდით შემდეგ აი ამ ფსიქოლოგიური მდგომარეობიდან? იყო თუ არა ასეთი, იმიტომ რომ აქ არიან ბავშვები, რომელთაც არ ექნებათ ყოველას იავარდით მოფენილი გზა, ვიცით ეს რომ ეს არ არის ბუნების კანონი, ამას ეწინააღმდეგება. წინააღმდეგობები უნდა გადავლახოთ და როგორ გამოუძრეთ ძიმე სიტუაციებიდან და თქვენი ბიოგრაფიიდან ეს ფაქტი რომ გაიხსენოთ? ну ახლა რა არცით კონკრეტულად არასასიამოვნო ხასიათზე გააკეთეთ იმის გახსენება რაც მოხდა თუ მოხდა ეს რაღაცა ყოველთვის მაგრამ უნდა იყოს ძლიერი ესე იგი ფსიქოლოგიურად ყველაზე მთავარი რაც მოეთხოვა მომღერალს ეს არის ფსიქოლოგიური სიძლიერე მე არ ვიცი ჯიუტი იყო მაგრამ ძლიერი უნდა იყო იმიტომ რომ აუზამაზარი ფსიქოლოგიური სტრესი არის ჯერ ესეთის გასვლა სიმღერა ხალხის წინაშე ყოველდღე გამოცდის ჩაბარებას ავითარია რა გაი სიმღერა ყველას მოგეხსენებათ მაგრამ რა ვიცით რა გაძლებინეთ სიყვარული თუ თქვენი პროფესია ძალიან გიყვართ იცოდეთ რომ თქვენ აღარ მუშაობთ თქვენ ეს ცხოვრების წესია თქვენ ამ ცხოვრების წესი ცხოვრობთ. აი ეს არის მე. და კიდე მინდა რომ იმ კითხვასაც დაუბრუნდეს, სუნთქვის კითხვას ძალიან საინტერესო კითხვა იყო. ბოდიშს ვიხდი რომ გადავახდი. მინდოდა ჩამემატებინა რომ სუნთქვის დროს ზუსტი დოზირებული სუნთქვა აუცილებელია. ძალიან ბევრი სუნთქვის აღებაც არ ვარდა მაგლის წინ. და ძალიან ცოტა სუნთქვის აღებაც არ ვარგა. ესე დოზირებული სუნთქვა. არ უნდა ზედმეტი აი ესეთი რაღაცები ან აი რაღაც ძალით კეთება არ უნდა ამას. მიხვდით, აი დოზირებული სუნთქვა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორი გაგზავნა მე უკვე რეზონატორებში. იცოდეთ რომ რეზონატორები არის ის რას თქვენ გეხმარებათ რომ ხმარ დაღალოთ. სწორი, ესე იგი რომ ვთქვათ, სუნთქვა და მერე სწორი გაგზავნა რეზონატორულ სისტემაში, სადაც ის სწორად ვიბრირებს და ბევრ ენერგიას არ გახარჯინებთ. მეორე კითხვა, რაც თქვენ ამისთვის ხა ძალიან რთული ამაზე ლაპარაკი ხო ხდებით, ათასნაირი პრობლემები იქნება. და მე უსურვებ ყველა სტუდენტს რომ იყოს ფსიქოლოგიურად ძლიერი. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიურად სიძლიერე იმას ნიშნავს, რომ უამრავი ვინმე რამეს გასწავლით, თუნდაც მე ვიყო,
მაგრამ თქვენ თქვენი ბონება გაგაჩნიათ, თქვენი აზროვნება გაგაჩნიათ და თქვენ უნდა მოირგოთ ის, რაც ჩემგან დაუშვათ, იგივე ჩემგან იყო ნათქვამი და ინდივიდუალურად მოირგოთ ეს თქვენს საკეთილდღეოდ. და ახლა მოდით ასე კონკურსებზე იცოდეთ მაინც, მე კიდევ ერთხელ გიჩვენ, რაც არ უნდა მოხდეს. ერთხელ მოხდება, ორჯერ მოხდება, ვიღაცა გაწენდეთ რაღაცა. წარმოიდგინეთ, რომ სადღაც მაინც გაგიმართლებთ და ამის იმედად იყავით და დაგეგმეთ კონკურსები, თქვენი წლები განსაზღვრეთ 33-მდე თუ 35-მდე, არ ვიცი სად რა არის, და ამზადეთ პროგრამები. ეს პროგრამები უკმად არ ჩაივლის. ეს პროგრამა მაინც დარჩება მომზადებული და სხვაგან გამოიღება. ბატონ გიორგი, და ბოლოს აი რეჟიმზე, ძილი ყובה რეჟიმი, აი რაღაც ცხოვრების წესი, მესმის რომ მუსიკა ცხოვრების წესია, მაგრამ აი ფიზიკურ პარამეტრებზე რომ შევაჩეროთ ყურადღება, რა მნიშვნელობა აქვს ვოკალისტისთვის სწორად გამოძინებას, ანუ რამდენი საათი უნდა ეძინოს, როდის უნდა გაიღვიძოს ხმა, როდის მოდის ასე ვთქვათ მწყობში, რა სამარჯიშოები და როგორ გაართულოს ნელ-ნელა ვთქვათ რეპერტუარი, აი ბარემის რეპერტუარიც მივაბა და კითხავს. მოდით ესე ვთქვათ, ვოკალისტებს ჩამოყალიბებულიათ არასწორი შეხედულება ამის შესახებ, რომ მე უდილას ვერ მღერი ვარ, ხმა არ მაქვს. აი ცოტა ეს 12-ის მერე, პირველის მერე ვიმღერებ. არა. მე ვთვლი რომ ვოკალისტი, როდესაც სერიოზულად მოკიდავს ამ საკითხს, მან უნდა გამოიძინოს, რა თქმა უნდა, სწორად იძინოს, მინიმუმ 5 საათი, 6 საათი უნდა იძინოს. და თუ მეტია 5 დაუშვათ 8 საათი ცუდი არ არის, მაგრამ მე ვიტყვი კონკრეტულად რომ ადრე უნდა წავიდეს დასაძინებლად, 10-ის მერე მაინც უნდა წავიდეს დასაძინებლად და შეეცადოს რომ დილით ადრე ადრეს. სადღაც ესე 8-ზე, 9-ზე თუ აქვს მას გაკვეთილი 10-ზე ან 11-ზე არ შეშინდეს. პირიქით, მე პირიქით 10 და 11-ზე ძალიან მიხარო და მიცადინება, იმიტომ რომ ამ დროს გონება ძალიან კარგად მუშაობს, ძალიან ასე ვთქვათ, გამოძინებულია, თავისუფალია, არ არის დატვირთული სხვადასხვა პრობლემებით და მე მართაც ყოველთვის ვარჩევდი, რომ როცა დამინიშნავდი გაკვეთილს 10 ან 11 ყოფილიყო. სხვა ინდივიდუალურია და ადრე მივდიოდი დასაძინებლად, გვემოდი 9-ზე ან 8-ზე, 9-ზე მაინც, რომ ხმა გამეღვიძებინა და მე მივდიოდი სამუშაოდ. ყველა ნასწავლი პარტია იმ დროს ყველანაირად კარგად გამომაყენა. ეს ჩემი ინდივიდუალური რაღაცა, ხო, ვიღაც სტერეოტიპია ჩამოყალიბებული, რომ დილას ვერ მღერი ვარ. ხალხო, არ არის ესე. უცხოეთში მოგიწევთ დილასაც სიმღერა. გეუბნებით მე თქვენ. და არავინ არ შეხედავს თქვენ გრაფიკს. იქ შეხედავენ ორკესტრის გრაფიკს. რა დროს ძალია ორკესტრს და დირიჟორს. და დილას უნდა გაიარონ იმედო მაქსიმალურად, რატო ხდება ესე, იცი, დილას რატო არ ეპეცი, იმიტომ რომ საღამო შეიძლება სპექტაკლი ქონდეთ იგივე ორკესტრს. და დასვენება ხო უნდა ჩუაში. პირველამდე, ორამდე ქონდეთ რეპეტიციები 10-დან პირველამდე ან 12-მდე, მერე მილიონი ხალხი ისვენებდა და საღამო 7 საათზე, 8 საათზე სპექტაკლები აქვს ან კონცერტები. და ამიტომ ვიძახი, რომ თქვენ უნდა იყოთ ისე გამზადებულები, რომ დილათაც შეგეძლოთ ნებისმიერი რამის კეთება. ამიტომ თქვენ მოერგეთ დროს და არა ეხლა ყველა ანჯელა გიორგიო და ყველა ის ვერ იქნება, რომ უთხრათ რომ არა მე ამ დროს ვერ მოვალნა დომინგო და ის და ამიტომ გეუბნებით ეს გამურიცხეთ. თქვენ მოერგეთ დროს. ბატონ გიორგი, ერთი კითხვა აქვს. დილით შეგეძლოთ მაქსიმალურად კარგად. კი, ირაკლი ფხალაძე, ხო, შენ კითხვა გაქვს თუ უბრალოდ ეს ხელის აწეული. თუ არ და რეპერტუარი მე მქონდა ხელი აწეული თუ შეიძლება ერთ კითხვას. ბატონო, შოტაკუტიძე კითხვით. ბატონო გიორგი, გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა შეხვედრისთვის და მე მგონია რომ თქვენი რჩევები ჩვენთვის ძალიან სასარგებლო იქნება, არამარტო ჩვენთვის, არამედ კონსერვატორიისთვის და თუ გაითვალისწინებენ თქვენს ნათქვამებსაც, ეს ხო ვაფშე საერთოდ ძალიან კარგი იქნება. ეგან ჩვენ ვახსენეთ ვოკალური, სწორი ვოკალური სუნთქვა და რეზონატორები ახსენეთ, შეეხეთ თქვენ ამ საკითხს. მე მაინტერესებს, სულ მაინტერესებს და სულ გვეუბნებიან წინიმღერე, წინიმღერეთ რეზონატორები, რეზონატორები. ახლა მასტერკლასებსაც რო
ყურებთ იქ თანამედროვე სკოლების სულ ამ რეზონატორებში წინ მასკაში სიმღერის რეკომენდაციას უწევენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად რეკომენდირებულია სულ ამ რეზონატორებში სიმღერა, ამ წინა რეზონატორებში აქ მასკერა, რასაც ეძახიან იტალიელები, და სწორ პოზიციაზე რა შეგიძლიათ გვითხრათ, და თავის ხმაზე, განსაკუთრებით ტენორებში და მაღალ ხმებში, თავის ხმა რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა კითხვისთვის. რეზონატორები ძალიან მნიშვნელოვანია, პირდაპირ ვიძახი, და თავის ხმა და ჯირანდო, რასაც მე ვიძახი. ეხლა შეიძლება გაგონილი ქონდეთ, არ ვიცი, შეიძლება არა. ჯირანდოს ეძახიან. ესე იგი რა, როდესაც გარდამავალი ნოტია, ხო, და დაუშვათ გარდამავალი სათყდება. ნუ ფა ფა დიეზი ტენორისთვის. ასევეა მე მგონი სოპრანოსთვის, თუ არ შეგიძლიათ შემისწოროთ, არ ვიცი. მე მგონი კი ფაფა დიეზი სოლი დაუშვათ, ნახოთ რა ხმა გააჩნია. აი აქ ძალიან მნიშვნელოვანია ხმა ისე გადაიტანოს, თუ თქვით, და გადაიტანო უკვე თავის რეგისტრში, რომ ელემენტარულად არ მოხდეს, აი წინ სიმღერა რა არის, ვერ ხვდები, წინ რა, ესე იგი რა, ცხვირში კი არა, ცხვირში არა, წინ უნდა იმღეროთ, მაგრამ ცხვირში არა, აი ცხვირის რეზონატორებში არა, უნდა იმღეროთ ხორინალის რეზონატორებში, აი აქ, ნუ მე, და თახში, აი ეს არის საუბარი. ბატონო გიორგი, ერთი კითხვა მაქვს ბაროკოს სტილთან დაკავშირებით, თუ შეგისრულებიათ ან ასრულებთ ბაროკოს ტიპის ნაწარმოებს, და თქვენი აზრით რამე განსაკუთრებული ვოკალური ტექნიკა ან ეგრეთ წოდებული skills ჭირდება მომღერალს, რომ იყოს კარგი ბაროკოს შემსრულებელი? იცით რა, მე ახლა მოვიტყულები, რომ რამე ვიცი ამ ბაროკოს, უმეტეს ჩემ მე არ მქონია შეხება ბაროკოსთან. მე უფრო ვერდის და პუჩინის ნაწარმოებებს ვერივარ და ხშირად ადრე მიმღერია მოცარტი, რა თქმა უნდა, და მე რეკომენდაციას გავუწევდი უბრალოდ მოცარტისზე, მაგრამ აი ბაროკოზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაპატიეთ, იმიტომ რომ აქ მე სუსტი ვარ და მამკი. კი ბატონო, ანუ თუ თქვენ თუ თვლით, რომ რაღაცა აი ვოკალური ტექნიკების სხვადასხვანაირი შესწავლა საბოლოო ჯამში, ვთქვათ, ადამიანში დალექავს იმას, რაც მისთვის არის ყველაზე კომფორტული. აი არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც რაღაცა ერთი თარგით მივდივართ ყველანი, აი პუჩინი, ვერდი, მაგრამ ვიღაცა შეიძლება საერთოდ კამერულ მუსიკაში უნდა ბედისცადოს, ან იგივე უნდა ბაროკოს მომღერლად დარჩეს. აი ამ შემთხვევაში ალიჩევარ. პრო სუნთქვა, აკაც სუნთქვა მნიშვნელოვანია, დოზირებული ჩემი აზრით. მაგრამ სუსხვანაირი მიდგომაა ბაროკოში, ცით, აი მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე არ მქონია შეხება. ერთადერთი რუსინი, რაც ვიმღერე, სევილი დალაკი, ეს ძალიან ადრე. ვთვლიდი, რომ ეს ჩემი ხმისთვის არ იყო. პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ აქ ცოტა, აი სუბუქი ხმა უნდა იყოს, მაგრამ მოხსნილი არ უნდა იყოს. აი ყურეთ პარადოქსალური რაღაცები, ამ სუბუქად სუბუქად იმღერე, გეტყვის პედაგოგი სუბუქავა უყურე და გეხსნება სულ ამ დროს. აი მე სუბუქად იმღერე და არა მოიხსნება. ამიტომ ვიძახი, აი როგორ არის ცით ეს, აი როგორ დადის ადამიანი, ხო არ ფიქრობს ამაზე, აი როგორ დადის მიდის ადამიანი. დაუშვათ, ენერგეტიკა უნდა იყოს გამოცლილი, ენერგეტიკა უნდა იყოს, სწორი მოტორიკა და ენერგეტიკა თავარია. ჩემი აზრით ეს მარტო ჩემი მოსაზრება ბაროკოზე, და ამაშიც იგივე ტექსტი უნდა დაგეხმაროთ. ტექსტი ყველაფერში გეხმარებათ, ხალხო. იცოდეთ, რომ ტექსტი რაში გეხმარებათ, იცით, რომ თუ არ იცი რა გინდა, რა გაქვს სათქმელი იმ არით, კონკრეტული არით, მაშინ თქვენ არ იცით რა უნდა თქვათ, ხო? უბრალოდ გინდათ, რომ მაშინ მოაცილეთ ეს ტექსტი და იმღერეთ ვოკალიზიკაც. მე პირდაპირ ვიძახი, ღერი ხართ არიას, ღერი კონკრეტულ ნაწარმოებს, ხატრულ ნაწარმოებს, ხატრული ღირებულობის ნაწარმოებს. ტექსტშია ხატრული ღირებულობა. მიხვდით? ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ ამას. ნებისმიერ ეს ბაროკო იქნება იტალიური სხვადასხვა რამე, აქცენტები, დოპია, ყველაფერი ეს რაც ისმის, ეს არის აუცილებელი.
მადლობა, მადლობა. ბატონ გიორგი, ასეთი კითხვა აქვს კიდე რუსუდან ჭედლიშვილს, რომ ხშირად პედაგოგები ფრთხილობენ, რომ არ დაგვტვირთონო და ფრთხილად გვამეცადინონ ბაკალავრის საფეხურზე, მაგალითად პირველ კურსზე გაკვეთილები ორჯერ ქონდა კვირაში და პირადად მე დანაკლისის განცდა მაქვსო და აი რაღაცა სხვადასხვა აზრები არსებობს. დატვირთვაზე რას ფიქრობთ დამწყები ვოკალისტის და რეპერტუარის ნელ-ნელა გართულებაზე? დატვირთვაზე. Ну, მე ვფიქრობ, რომ რაც შეიძლება, აი სწორი მიმართულება პედაგოგის, თუ ის არ ტვირთავს მომღერალს თავიდანვე, არ თულებს ნაწარმოებს ხარა, ამას ეტაპობრივად აკეთებს, ძალიან სწორია. მაგრამ მეორე მხრივ, არის ამაში ის სიმართლე, რომ დაუშვათ შეიძლება რომ პედაგოგს გამოეპაროს რამე და ან სათანადო ყურადღება ერთ მოწაფეს ვერ მიაქციოს. ამიტომ თვითონ მოწაფეზეა უკვე დამოკიდებული და თვითონ მოწაფე უნდა გზნობდეს, რომ ამადა იმ ნაწარმოებისთვის მზად არის, რომ დაუშვათ ხოლოს პედაგოგს, რომელსაც ის ნაწარმოები შეასრულოს, თავის თავში უნდა იყოს კიდე მაინც რაღაც რისკები თავის თავზეც უნდა იყოს მოწაფე, მას შეიძლება რომ მარტო პედაგოგს დააბრალო ყველაფერი. იმიტომ რომ ძალიან ინდივიდუალურია საქმე და კიდევ მეორე შეიძლება ერთ სტუდენტს კარგად გამოსდიოდეს, იგივე მეორე სტუდენტს არ გამოსდიოდეს კარგად. და რაღაცა ესეთი ის არის, ინდივიდუალურია. მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, რაც თქვი, კითხვას უბრუნდები, რომ თვითონ იაქტიუროს მოწაფემაც. ბატონ გიორგი, და სანამ საზღვარგარეთ გავლენ ძალიან დიდ ასპარეზზე, დაახლოებით რა რაოდენობის რეპერტუარი უნდა ქონდეთ, აი როდესაც ეს აი კითხვა რაღაცას. კითხვა, ხო, აი ასეთი კითხვა, ასეთი სიფრთხილის პირობებში როგორ ხდება გამძლეობის გამომუშავება და შემდეგ მე დაუბრუნდები ჩემ კითხვას. ასეთი სიფრთხილის პირობებში როგორ გამოვიმუშავოთ გამძლეობა? ო, აი მაგას ვიძახი მე ზუსტად, უნდა იაქტიუროთ მეთქი. მე ვიძახი, შეიძლება კონკრეტული პედაგოგი ძალიან ფრთხილობდეს თქვენთან და სუგეო, აუ ეს არ გინდა, ის არ გინდა, ეს არ გინდა, ჯერ არა ადრია. მაგრამ მოდით რა თქვენ უთხარით, რომ მოდი ჩანსი მომეცით, თუ თქვენ აგზნოთ თქვენ თავში რომ ესა თუ ის ნაწარმოები ძალიან გინათ რომ იმღეროთ და დაუმტკიცოთ. ბატონ გიორგი, ასევე აი როდესაც თქვენ გახვედით საქართველოდან, თქვენ 13 ოპერა ქონდათ რეპერტუარში და აი რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც თქვენ ვიღაც აგენტთან მიდიხართ ან რეჟისორთან, რა რეპერტუარით უნდა წარდგეთ? აი რას ურჩევდით? რა რეპერტუარი დააგროვონ? რა გაიტანონ? აი ბაზა, აი ჩემოდანი, რომლითაც დგები და მიდიხარ მუსიკალურ ჩემოდანს გულის რეპერტუარს. მე ვიძახი ერთ ამას, რაც ყველაზე კარგად აგაქვთ, გატანილი გაქვთ კონცერტებზე, გატანილი გაქვთ სხვადასხვა იმას და დარწმუნებული ხართ, რომ ეს კარგად გიზით, მოსმენებზე მხოლოდ ის უნდა იმღეროთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებო, გაქვთ კიდე კითხვები? ძალიან დავღარი ბატონი გიორგი და კი, ანუ ერთ კითხვას დავსვამ თუ შეიძლება, რომ ბატონო გიორგი, მე მაგალითად ანუ 21 წლის ვარ, მეორე კურსზე ვარ, ბარიტონი ვარ და მაინტერესებს თქვენი რეკომენდაციით დამწყებისთვის, რომელ რა პარტიებს გაუწევდით ბარიტონისთვის დამწყებისთვის ანუ რეკომენდაციას? კი ბატონო, გეტყვით ახლა. ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება მოცარტის არიები, იგივე ფიგაროს ქორწინებიდან. ასევე გადავალთ დონიცეტის ოპერებზე. ძალიან კარგია დონიცეტის ოპერებიდან და უშეთ იგივე ბარიტონისთვის ბელკორეს არია. ფავორიტიდან არია. ვე ძალიან ლამაზი არია, დონიცეტის ფავორიტი, ოპერა ფავორიტიდან არია. და აი ეს ნაწარმოებები დაგეხმარებათ, ყოველ შემთხვევაში მე ის იყო ჩემთვის, ეს ლუკრეცია ბურჯიადანაც არის არია ბარიტონის. დაგეხმარებათ. მე ახლა პირდაპირ ლუჩია დე ლამერმური ცოტა რთულია. მაგრამ არია, არ არის ისეთი რთული, შეგიძლიათ იმღეროთ. მთლიანად ლუჩია პარტია არ არის მარტივი ბარიტონისთვის. ძალიან დიდი მადლობა.
ბატონო გიორგი, უკაცრავად შეიძლება ერთი პატარა კითხვა კიდევ დაგისვათ. ესეთი აზრი მომისმენია ბევრჯერ, რომ აი კონკრეტული ხმისთვის რაღაც პარტია არის შესაძფერისი, რომელიც უნდა იმღეროს და არის პარტიები, რომლებიც არა, მაგრამ ზოგი ამბობს, რომ ყველამ ყველაფერი უნდა იმღეროს მაინც და შექმნას თავისებული ვერსია. აი ამასთან დაკავშირებით რა გაქვს თქვენ, რა აზრი გაქვთ, რას გქვეთქვით? კონკრეტულად ვეთანხმები, რომ ყველამ ყველაფერი უნდა სადო სტუდენტობის დროს. ასე კი რა, მე მაგათად კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან. მე ვარ ბარიტონი, მღეროდი ფიგაროს სერილიე დალაკიდან. პირდაპირ თქვი, ეს რუსინის ნაწარმოებია, ძალიან წამადგა ტექნიკურად, მაგრამ ეს გრძნობდი, რომ ჩემი არ იყო. გრძნობდი, მაგრამ მაინც ერთი რამდენჯერმე შევასრულე. იცით რა, ცუდი არაფერი მოუტანია, იმიტომ რომ მაინც რუსინია და მაინც ასე ვთქვათ, ხმის მოძრაობასთან აქ ხმა რაც უფრო მოძრავია, რაც უფრო რავი რუსული სიტყვა არ მინდოდა მე, ხომ ბეგლას ესე ქვია რა, ხო, აი მოძრავი რა, მოძრავი ხმის მე საშუალებას გაძლევთ, რომ თქვენი ხმა გამოიცნოთ. მე შეიძლება არ იყოს ეს თქვენი, უბრალოდ თქვენ ხასიათი, აქ ხო ხასიათიც არის. უბრალოდ თქვენი ხასიათი როსინს ვერ წდება. და უშათ ან მოცარც და გინდათ ვერ იმრეოთ. კი ბატონო, იმღერეთ თუ ეს გამოგდით, ხო? ამ პირიქით ვერდი მძიმეა, პუჩინი მძიმეა, დონიცეტი და ბაროკო ადვილია თქვენთვის და ასე შემდეგ. მაგრამ მე ვთვლი, რომ აი ყველაფერი უნდა მოსინჯო სტუდენტმა ცოტა. ეგი ვაგნერის. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს თქვენი საკულტო, ოღონდ აწ განსვენებული დიდი მომღერალი, ასე ვთქვათ, რომელსაც ეტრფით და დღემდე ეტალონად ყავთ და უსმენთ. აა, კი ბატონო. მე ძალიან შორსა ვარ იმ აზრისგან, პირდაპირ ვიტყვი, რომ მოსმენა არ შეიძლება. აა, მე არავის აღარ უსმენ. რა თქმა უნდა, რომ ეს არის მცდარი აზრი. მე ვიძახი, ყველას უნდა უსმინოთ კაი მომღერლებს, ასევე თქვენს ფავორიტებს, ბარიტონებს, მაგრამ ბრმათ არ გადმოიღოთ. არის სწავლოთ იმით პარტიები. მე ვიძახი, პარტიები უბრალოდ მოისმინეთ სხვადასხვა ვერსიები. და თქვენთვის საუკეთესო, თქვენ სულთან და თქვენ გულთან, თქვენ ხმასთან საუკეთესო ფავორიტად შეიძლება გაიხადოთ, მაგრამ ჩემთვის ფავორიტი ყოველთვის ბასტიანინი, ეტორე ბასტიანინი. დღემდე ვეტყვი. ბატონო გიორგი, ბანზეა კიდე კითხვა. ბანთან დაკავშირებით რას გვირჩევთ, რა რეპერტუარს, როგორც ბარიტონზე იყო კითხვა? ბანთან დაკავშირებით რა რეპერტუარი არ ვიცი კონკრეტულად, როგორ გითხრათ, აი დამწებმა ბანმა? დიახ, დიახ, აი ბანზე იყო კითხვა. დამწებმა უნდა დავაკონკრეტოთ თუ? დამწებმა. ნუ არის იქ, არ ვიცი ხა მე კონკრეტულად ბანის არიგები არ ვიცი, მაგრამ არის დაუშვათ იგივე ზარასტრო იმიდან, რა ქვია, ჯადოსნური პლეიტიდან, ცოტა რთული სამღერია. ой си ეს, მაგრამ არ არის ისეთი დათვი რთული, რომ დავუშვათ რამე დაგიზე. ახლა ნაბუქოს ნუ მოკიდებ ხო ზაქარიას, ყველაზე რთული არია და მაგალითად, მაგრამ არის იქ არიები, მე ახლა ვერ იმაშვები ზუსტად, ვერ ვიხსენებ, მაგრამ რაც შეიძლება ისეთი არიები, სადაც ნაკლებად არის მაღლები შეწუხებული და უფრო გარდამავალზე და ცენტრზე მუშაობს. აი ესეთი არიები. და აი რეპერტუარზე მინდა, აი როგორ უნდა გაართულონ რეპერტუარი და თუ კითხვები არა გაქვთ? აი დავასრულებთ ახლა ამას, მე ჩქარება, აი გეტყვით რეპერტუარზე, როგორ უნდა გაართულონ და ისე უნდა გაართულონ. იმუშაო, არ შეიძლება ცენტრში და გარდამავალ რეგისტრზე მეტი და ნელ-ნელა გაართულონ რეპერტუარი. არ შეიძლება მაღლებისკენ წავიდეთ, სანამ საბაზისო ეს ფუნდამენტი არ აქვს. ფუნდამენტი არის ცენტრი, სასიმღერო ცენტრი, გარდამავალ რეგისტრამდე. ეს მე ვიტყვი, რომ ბანი და ბარიტონი, ბანი არის დაუშვათ გარდამავალი, რე მი ბემოლი,
ბარიტონი არის მიბემოლ მი სადაც გარდამავლა რეგისტრი აქ უნდა გაუფრთხილდეს ძალიან ხმის ზუსტი დოზირებით უნდა იმღერო ხმა არც გაბერო არც გადააჭარბო ძალიან ზუსტი დოზირებით უნდა გადახვიდეთ ამას ტენორისთვის არის ფა ფა ძიეზი სოპრანოსთვისაც მე მგონი ესე თუ არ ვწდები ფაზიეს სოლი გარდამავალი სადაც ხდება აქ დიდი ყურადღებით მეცო სოპრანოსთვის ასევე ალბათ მი ფა ფაზიესი არ მახსოვს მე ზუსტად აი აქ გარდამავალ რეგისტრში გარდამავალ პასაჟოს რო უძახიან პასაჯო იტალიელები პასაჯო უნდა იყოს ძალიან ასე რომ თქვათ დოზირებული სუნთქვით არა მიწოლით დოზირებული სუნთქვით მომრგვალებული პირით ჩემი და კარგ სუნთქვას და აი კიდე ერთ ბოლო კითხვა მე მგონი ვახტანგ იშხნელი ან დასვი კითხვა ან დაწერებ დიახ დიახ განცამას კითხავს გამარჯობათ ბატონო გიორგი ამ შემოსლები მოკლედ ჩამოვაყალიბო სანამ კონსერვატორიაში ჩაუბარებდი სწავლობდი ნიჭიერთა წლებში დავამთავრე როგორც ასე თქვა ტენორად მომღერებდნენ რა და კონსერვატორიაში ასე თქვა ჩაუბარე ტენორად მაგრამ აი ახლა უკვე მეორე კურსზე ხო მასწავლებელმა ახლა გამოიცვალა მასწავლებელი და ასე მითხრა რომ შენ ხარ ბარიტონი და ტენორი არაო და რა და რაზე დაყნობით იმიტომ რომ მაღლებში მიჭირდა ასვლა რა ასე თქვა ტენორად მომაცადინებდნენ დაბლებში არა მაგრამ ეხა დაბლებში უფრო მიჭირს აი ბარიტონად როცა ვარ ასაკითხარ 28 წლის და შეიძლებოდა რამე მოეხდინა გავლენა რამ წელია გადმოხვედით ბარიტონზე. ახახან, აი წინა წელს მეორე კურსზე მასწავლებელმა თქვა რომ აი ბარიტონი ხარ, რომ ვეღარადი ხარ ძალიან რა ქვია, რა თქვა, თან ხელში ცოტა რაღაცა შეგნება მქონდა რომ რაღაც მიჭედა მაღლებისკენ. რომ მივდიოდი თქვა ტენორზე რო ცალ მომეცადინებდნენ. ძალიან ის რამე გიჩვენ, მე არ მომისმენი ხარ თქვენ. მე ვთვლი რომ არა მარტო პა მაღლებით განისაზღვრება. ეს კონკრეტული ხმა რა თქმა უნდა ერთ-ერთი ფაქტორია ერთადერთი არა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რომ დაუშვათ თუ თავისუფლება არა გაქვთ მაგრამ თუ ადრე ქონდათ თავისუფლება ეხა დაკარგეთ იმიტომ რომ ხომ აგემღერათ ტენორის არია რომ მოხვედრილიყავით როგორც დიახ დიახ ვინღერე დავარჩიოდი მაგრამ ანუ ეხა ანუ უბრალოდ მეც ვერ გავიგე, ბევრი მეუბნებოდა რომ ბევრი თვლიდა რომ ტენორი ვიყავი, ახალი მასწავლებელი თვლის რომ ბარიტონი ვარ, იმიტომ რომ ასე თქვა ვერავდივარი მაღლებში ტენორში თავისუფლად რა და თუ ასაკს მნიშვნელობა აქვს მაგრამ ძალიან თუ არა, აი. იცი რა, ვიცი წელიწადის მითხარი ყველაფერი, მაგრამ ხო რომელი დამწეს დაიყავი რომ ჩააბარეთ? იყავი ეს არა კაცო კონსერვატორია ის ამ დაერვის 27. 27-ის. და მაშინ იმღერეთ კონგოემაზე მისაღებ გამოცდებზე, როგორც ტენორმა რა არიები იმღერეთ. ბერდოს ის იმღერე, გაქვია გოდება. ლედა. მარტო ბერდოს გოდება, კიდე რა იმღერეთ? დიახ, ეს კიდე რა არის? იტალიური. დიახ, ის იმღერა დიჩიტენ ჩელოვიერო არის და კარო მიობენ. მაგალი სატენოროთ. Ну, леги куда ек. Ага, ბერდოს გოდება. რავიცი, აი ამიდან გითხრათ, მე არ მომისმენი ხარ და მიჭირს, ეხა მე თქვენ გირჩი რა ხმაზე უნდა იმღეროთ, თუ ეს თუ არ მოისმენი. მე ჩემთვის ტემბრი ადგენს ამას, ტემბრი, ტემბრალური შეფერილობა ცენტრში. და მე ესე იგი აი пассажи როგორ გადა აი ხმა მიგეხურებათ იმაზე ავტომატურად მებემულზე ბარიტონზე რაც მავარჯასაც მავარჯიშებს მასწავლებელი ანუ თავისუფლად ავარ უფრო ბარიტონის მაღლებისკენ აი ვიდრე აი ტენორისკენ რომ მე ვქვია რომ სამავარჯიშებს და მაშინ ბარიტონი ყოფილხარ და არ ყოფილხარ ტენორი მე არ ვიცი ახლა მე არ მომისმენი ხარ აა, დანზნელია ეს კონკრეტული რაღაც სისტემა, მაგრამ ხდება შეცდომები, ამაში არაფერი შეცდომა არა, უბრალოდ მე გამიგია რომ აი ეს იგივე
Domingo баритони იყო, მე ტენორი გახდა. პირიქითაც მსმენია, ბანი იყო, баритони გახდა. მე ჩემ შემთხვევაში ბას баритонად ჩავაბარე და баритони გავხდი. მე აღარანე ბას баритони არ ვარ, баритони ვარ. ასე ვთქვათ, სპინტო баритони. ну ай არ ვიცი ახლა მე ძალიან მიჭირს ამის თქმა კონკრეტულად თქვენზე იმიტომ რომ არ მომისმენი ხართ და ჩემი დასკვნა რო დავდო ჩემი დასკვნა რო დავდო ნო მოგისმინოთ კი და ისე გეტყვით მოკლედ რომ თუ არ გიჭით баритонზე ნუ баритонზე დარჩით იმიტომ ყველა ასპექტი უფრო კარგია რომ ხმა არ დაძაბოთ და ეს ეხლაც რო შეცდომით баритонზე მეცადინეობდეთ არაფერს არ დაგიშევთ იცოდეთ და იყოთ ტერმინი არაფერს არ დაგიშევთ პირიქით თუ ხელს არ შეგიწყობთ გასაგებია მადლობა ბატონ გიორგი აი უღრმესი მადლობა ამხელა დრო რო დაგვითმეთ და აი ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ამას ამ ჩანაწერს კიდე რამდენჯერმე მოისმენენ, ძალიან ბევრი რჩევები მიეცით. მეც ჩემთვისაც ეს ძალიან ბევრი რამე იყო აღმოჩენა. უღრმესი მადლობა, რომ ამდენი დრო დაგვითმენთ და ნამდვილად ხართ ბრძენი ადამიანი. აი ძალიან მიამაყებით და აუცილებლად მოასაჯაროთ, რომ ჩვენ კურსელები ვართ და ნამდვილად მიამაყებით, რომ მე ის გამოშვება ვარ კონსერვატორიის. რომელ გამოშვებასაც ეკუთვნის გიორგი გაგნიძე, მსოფლიოში ესეთი უდიდესი ადამიანი, უდიდესი ვოკალისტი баритонი და იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ შევძლებთ ჩვენ ერთობლივად შეხვედრას კონსერვატორიის სტუდენტები და თქვენ. გამოგვიყოფთ კიდევ ერთხელ დროს გარკვეული ხნის შემდეგ თქვენთან შეთანხმება მოხდება რასაკვირველია დროის. მე არ ვანცა თუ რაღაცა კონკრეტული ჩამოწერეთ, ჩამოწერონ სტუდენტებმა, დაუშვათ იგივე მე ვფიქრობ მომავალშიც მინდა რომ დავილაპარაკოთ კიდევ და კარგად განსაზღვრო როდის შემიძლია რომ დაუშვათ ჩამოვიყვანოთ ესა თუ ის პროფესიონალები სტუდენტებთან სამუშაოთ, იგივე ალესანდრო ამორეტი, იგივე სხვა პროფესიონალები, მე მაქვს ძალიან დიდი კონტაქტი კიდევ სხვასთან, მარტო ალესანდროსთან არა, მაქვს კიდევ მასიმილიანო ბულო, რომელიც მუშაობდა 40 წელი რიკარდო მუტისთან და მუშაობდა ლასკალაში, ეს კოუჩი შემიძლია და მას დაველაპარაკო, ეს არის უკვე ნანაზე დამოკიდებული. რამდენად წამოვა ამ დათმობაზე, რომ ერთი კვირით მაინც ჩამოვიყვანოთ ეს სპეციალისტები, რომელიც ძალიან დაეხმარებიან სტუდენტებს. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, რომ გამოგვიყავით ამხელა დრო და აი ასეთი მნიშვნელოვანი რჩევები მიეცით ბავშვებს და ეს დღე მე არ დამავიწყდება და ბავშვებისთვისაც ალბათ განსაკუთრებული დღე იყო. უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდით. დიდი მადლობა ბატონ გვენცეს და ბატონ გიორგის. ну იქნები დეპრესიულები, სიმღერა ერთადერთია, რომელიც გიშველი თამაში. თქვენი ლამაზი არია მოისმინეთ, თქვენი დამაზი მოგვერები მოისმინეთ. ისმინეთ რაც შეიძლება ბევრი, შეადარეთ, იმჟელეთ, იაზროვნეთ და ორგზაზე გახავთ.